Tina Puchava, when we saw Brett, said Zalian's well metaphor as well, but Aruci Biblia, Rodisik Neboda, Shesakme, for I taught Torah. Dahlo bit, met hut mete, toara metisau kunet, chuens al tavrich band. Anu, is metaphor, Romelze, that's Saubro, Robert's Enistam, meditatie is metaphor. Amit iets reba Biblia. Oh, Martalia, Ragata in. Michele was vast van er het Awikit hotes tekst, Magram. Twintig zijn interessori, hij stort is hare metaforuli rom. Zeg je zulit minda, hij tafze adgas, hij kos oké anesta. Amishem de kietreba, ook hij dat qua met maho. Zeg je anu, laparakeari rom, hij kos adam zina, zeg je rom oké ane, hij adam is zulit symbool. Zeg je twintig rom is wat. Kamst je al op de Biblia, zes metaforen, ho? Rookiane, zo gaat dat haar is zulis symbool. Wat is zulis minder, omdat je rookiane stavzeari, hij tiet koos ukureps, daar Adams, daar iets reps, dae ikos, ho? Daar zijn de dae ikos, sinatle, dae ikos mze, dae ikos mita, daar meksedres, dae ikos Adamen, ho? Kuret. Hij roept daar nooit genoeg is zijn interesse is het team metaforuli, ara zanslieri gaat. Oh, hij merkt die Romelits zinare albat, ara zinare dat omdat Adam jerarari kamogwizebuli. Oh, is arari jer sapse, hij merkt die situatie. Omdat door echla iets hebben, maar toch is hij narratief. Adam is mimart. Oh. Dat kwijt rom, wel eens een nischnevelwani. Pirueli situa, ari, ara is ra ikos. Ara met twiton situa bi dae ikos. Ho, ai dae ikos, ari opierebis, shetana situit adamis tsnobierebashi da mischeushi. Ho, anu adami ifseba. Hij gemerkt is narratiefit. Daar meek ze dres. Hij am zeg je mis fenomenal ursam karo. Schichtheba misi dabadeba. Ho. Anu es aris namdwili meditatieuri ena. Ho ena romelis isleba sam karod. Adam is snobierebashi, misa sertkwad shinagan sivrceshi, mitoro vimeureb, djer Adam sedzina, araperi sicariele konda shignit, da gmertmaru daitzgo, esegi, ai mistuis, mimartuli, ara sitwebis gacema, ara mere ez am sitwebma daitzges gashla. Hoćem tko i trojene, ari gašla di struktura, sitko ari gašla di struktura, a i sada cišleva e sitko, ehla ru da ubrunde tkvat Adamijanis enas. Ho, es ari sensoruli reprezentacijuli sistema, romelc mojcaus audialur, vizualur, kinestetikur, digitalur, pasu tkvat hareps, ho, Anu, ik zit scheiba klavins, de visatie NLP jarak, cem tanka u lili scheiba zotartuli, osmara, metafora mogane meore, ho, zalian, gaus, es theaters, ho, ai sitwe bisaga, shed geba dramaturgiuli natar moebi, ho, en magalitat, quella antikuri spektakli, antikuri theatri, es ari tekstevi. Magram tekstebi imistuiz datzerili, ro shemdek iz gaishavus teatrshi. Ekhla ra khteba, rodesas teksti ishleba teatrshi. Zan mishnovani ragatsa ari, kho ai psikhologiis da enis, ase vtkvat aghsakmelat ra ari ena. Esegi rodesa sitva ishleba teatrshi, is khdeba, ukuret ishleba, transformirdeba perebat. Daar wordt dit moedraubat, daar gaat ze actiobat.
ხო ტრანსფორმირდება განათებად. Ара უამრავი დეკორაცია არის სცენაზე, არა როგორ წესი ჭირდებათ ხოლმე, ესე აი ამ დეკორატ. Რაც მთავარია მეექვსე დღე, ხო, სიტყვა ტრანსფორმირდება ადამიანად. სიტყვა ხდება ადამიანი. ვინ ადამიანი? მსახიობი ამ შემთხვევაში. Უყურეთ, მსახიობი არის სიტყვა დრამატურგიული, რომელიც ხდება თვითონ ეს მსახიობი, ანუ ადამიანი. ეს ძალიან გავს იმას, რომ ესე იგი სულიც მინდა რასაც ეუბნება, არა, დაიყოს და მეექვსე დღეს ესე იგი ქმნის ადამიანს. ხო? და რა, ადამიანი ხდება, ესე იგი დაიყოს ადამიანი და ადამიანი ხდება, ასე ვთქვათ, ყოფიერების ნაწილი, ანუ ის ხდება რეალური. ეხლა ენასაც დაახლოებით იგივე მოზდის, ხო, როდესაც ის იშლება ამ სენსორულ სისტემაში, ის იშლება თეატრალურ წარმოდგენად. ეხლა მოგეხსენებათ, რომ თეატრი არის ორი მხარე, ერთი თვითონ მსახიობები, რეჟისორი და თეატრის თანამშრომლები და მეორე მაყურებელი, ხო, ალბათ თავი მაყურებელია. მაგრამ უყურეთ რა საინტერესოა, ესე იგი ის, რასაც ახლა ჩვენ დღევანდელ სემინარს რა ქვია, ესე იგი ლექციას, დინამიკური მედიტაცია და სტატიკური, ხო, აი ფორმები მედიტაციის. ახლა ჩვენ ვთქვით, რომ მედიტაცია თვითონ ენის მახასიათებელია, ხო? არა, მედიტაციური ენა არის ენა სიღრმის გარეშე, ფესვების გარეშე, ხო, ენა, რომელსაც არ აქვს ყოფიერება, არაფერს არ ატარებს, არაფერს არ ამბობს, ხო, ცარიელია. ხო, ნუ აი ტელევიზორს რო ჩართავ, ასეთი ენა გვესმის. ხო? მაგრამ ნამდვილი ენა აპრიორი თვითონ როგორც მოცემულობა, არა, სიღრმისეულად, ის არის ესე იგი აი ასეთი მედიტაციური ნარატივი. ესე იგი მედიტაცია, რომელიც იშლება ჩვენ გრძნობებად ვთქვით, ხო? აი ესე იგი რაღაც ხატება, ხო? აუდიალურ და ვიზუალურ წარმოდგენებად. სიტყვა, შემდეგ სენსორული სისტემა, სადაც ის იშლება. სენსორულ სისტემასთან არის პირდაპირ დაკავშირებული სხეული. სხეული რეაგირებს იმაზე, რა ხდება სენსორულ სისტემაში. Ну, აი ჩვენ თეატრალურ მეტაფორაში მაყურებელი რეაგირებს, მაყურებლის სხეული რეაგირებს იმაზე, რა ხდება, ასე ვთქვათ, სცენაზე. ხო? ჩვენ ვიწყებთ დღეობას, იბადება რაღაც ემოციები, ხო, რაღაცა შინაგანი მდგომარეობები. მართალია, ეს სტატიკური მედიტაცია არის, რატომ? იმიტომ რომ შეხედავთ, ხო? შეხედავთ და უყურებთ სცენას. მაგრამ დინამიკური მედიტაცია არის ეს ვისთვის? მსახიობისთვის, მსახიობებისთვის, ხო? აი სცენის მუშაკებისათვის, ხო? რატო? იმიტომ რომ სცენაზე სიტყვები იშლება მოქმედებებად. ხო? ადამიანის მდგომარეობად, მის ასე ვთქვათ მიხრა-მოხრად, სიტყვებად, რომელსაც ამბობს ადამიანი. დაკვირეთ რა საინტერესოა, დრამატურგიული სიტყვა იშლება სიტყვად, რომელსაც ამბობს მსახიობი. ხო? აი ეს მეორე სიტყვა, ხო, არის რა, სცენიური ქმედება და სენსორულ რეპრეზენტაციულ სისტემაში აი ეს მეორადი სიტყვა, რომელიც სიტყვის გაშლა და სიტყვა რჩება, არის დიგიტალური, ესე იგი სისტემა. ხო, აუდიალური, ვიზუალური, კინესთეტიკური დიგიტა. რა არის დიგიტალური სისტემა? ეს არის ტექსტის მოცემულობა რეპრეზენტაციაში, ანუ მეორადი ტექსტი, მეორადი სიტყვა. ხო? ეხლა რა არის საინტერესო, უყურეთ, მსახიობი განიცდის დინამიკურ, რა, მდგომარეობას, დინამიკურ მედიტაციას, ანუ მისი მოქმედება, ტექსტი, აქტიობა იშლება ეთოსში. გახსოვთ, ხო, ეთოსი? ესე იგი ეთოსი არის გარემო, რომელშიც იშლება სიტყვა. ხო? და რომელიც თავისთავად არის სიტყვიერი. ესე იგი ის შედგება სიტყვებისაგან. რატო შედგება სიტყვებისაგან? იმიტომ რომ სცენაზე რაც ხდება, ვიმეორებ, ეს სიტყვებია, დრამატურგია არის. მაგრამ ეს სიტყვები არის გაშლილი სამყაროთ, არა, ეთოსში გაშლილი. მეორე, ესე იგი მეტაფორა, რომელიც
რაც ქონდა უკვე ლაპარაკი, ეს არის ბავშვის თამაში. ხო, როცა ბავშვი თამაშობს, ის არ თამაშობს ფიზიკურ გარემოში, ის თამაშობს ეთოსში. იმიტომ რომ ფიზიკური გარემო არის მხოლოდ მისი შინაგანი მდგომარეობების, არა მისი ხატების შინაგანის, აი გაშლა და განფენა იმ სივრცეზე, რომელიც ასე ვთქვათ არის. ხო? ის იყენებს სივრცეს იმისთვის, რომ შემდეგ განფინოს, აი როგორც სცენა, ზუსტად იგივეა, ხო? რომ განფინოს თავის შინაგანი, ასე ვთქვათ, აი ხატები, თავისი ასე ვთქვათ წარმოდგენები, ხო, თავის ფიქრები განფინოს, ესე იგი, აი ამ სივრცეში და გამოიყენოს ეს სივრცე იმისთვის, რომ ესე იგი, რა, დინამიკურ მედიტაციის სივრცეთ აქციოს. ამ სივრცეში შეიძლება შემოვიდეს მეორე ბავშვი, ითამაშოს, ხო? რომელმაც, რომელსაც აქვს კომუნიკაცია, რომელსაც აქვს გამოცდილება თამაშის და რომელსაც შეუძლია იმ სიმბოლოების წაკითხვა, რომელიც დინამიკური სახით არის მოცემული ამ ეთოსში. ხო, მაგალითად, ჩვენ ვთქვით, რომ ფანქარი შესანიშნავად იცის ბავშვმა რა არის ფლომასტერი, მაგრამ ამ წუთში ეს მისთვის არის რაკეტა, რომელიც ჯდება არა მაგიდაზე, არამედ თვარეზე, მაგალითად, ან მარსზე. ხო? ესე იგი, მეორე ბავშვი, რომელიც მონაწილეობს ამ თამაში, ამ სიმბოლოებს კითხულობს და იყენებს თვითონ და ეს მისთვისაც ხდება, ესე იგი, აი შინაგან სივრცეში მიმდინარე თამაში, რომელიც არის განფენილი, სად განფენილი, დინამიკურ მედიტაციურ სივრცეში. ხო? ეხლა რა ხდება, როდესაც მსახიობი განიცდის დინამიკურ მედიტაციას, ანუ გადაადგილდება სცენაზე, ის თამაშობს სიტყვას და ხდება სიტყვა თვითონ, არა, მის ხეულს ემართება სიტყვა, იმიტომ რომ ის ძალიან ღრმად განიცდის როლს და ეხლა ჩვენ ვიცით, რომ არის ორი მიდგომა თეატრალური, ხო, ერთი გერმანული, ვთქვათ, სადაც მსახიობს არევალება განცდა და პირიქით, არა, მან უნდა განასახიეროს განცდა და არა განიცადოს. და არის მეორე რუსული სკოლა, არა, ვთქვათ, დანჩენკოს და ასე შემდეგ, რომელიც ამბობს, რომ იცით რა, თქვენ თუ არ განიცდით, მაშინ თქვენ ვერ დააჯერებთ მაყურებელს. ხო, იმიტომ რომ მაყურებელს ესმის, ის ემპათიურია, არა, და მას შეუძლია ნამდვილი განცდების და ცრუ თამაშის, არა, კარგად გარჩევა ერთმანეთზე. თქვენ თუ გინდათ, რომ მაყურებელმა ნამდვილად იგრძნოს, რასაც ლაპარაკობთ, ხო, თქვენ თვითონ უნდა გრძნობდეთ. უბრალოდ ეს არის სტანისლავსკი და დანჩენკო. ხო? ეხლა ნებისმიერ შემთხვევაში თუ მსახიობი შევიდა როლში, რა თქმა უნდა ის განიცდის. აბა ის ხო არ არის ხე და ბურაწინოს კი განიცდის და ეხლა როდესაც ნორმალური მსახიობი არის, როგორ შეიძლება არ განიცადოს როლი, რომელიც მას აინტერესებს, ხო? რომელსაც ჩართულია, ცხადია, არის განცდები, არის სხეულებრივი სისავსე ამ განცდებით, არა? და ეს განცდები გამოიხატება მის მოძრაობებში, სცენაზე, არა, მის მიმოხრაში და ხას უსვამს ამ განცდას უკვე ხელოვნებას ამ სახეობას. არა? უყურეთ, ესე იგი, დინამიკური მედიტაციის დროს ხდება იმის ხაზგასმა მარკირება, რაც პირველ ყოვლისა საჭიროა, რომ გადავცეთ მაყურებელს. ხო, აუხსნათ, მოუთხროთ მაყურებელს, ხო? აი ამის, ასე ვთქვათ, ხაზგასმა და ასე ვთქვათ, აი მაქსიმალური მცდელობით, არა, წარმოჩინება ხდება მსახიობის მიერ, ანუ მთავარი მარკირებული ტექსტის. უყურეთ ის, რასაც დრამატურგი უსვამს ხას თავის ტექსში, ხაზგასმა ხდება მსახიობის მიერ, რაში ემოციურ, არა, აქტიურ რაღაც ხშირად მას ეხმარება, რა, განათება. აი პროჟექტორი მაგალითად დააბნელებს, არა, ყველა დანარჩენ, ვთქვათ, მსახიობს და გაანათებს სახეს ადამიანის, სადაც საჭირო არის აი მარკირება და გამოხატვა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი განცდის,
არა ფიქრის მდგომარეობის განწყობის, რომელიც აქვს ჩადებული, ასე ვთქვათ, დრამატურგს და რეჟისორს, ხო? ხაზგასმა ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ეხლა უყურეთ ფაქტიურად მსახიობს ემართება ტექსტი. არა, ის სავსეა ამ ტექსტით, ის თვითონ ხდება სიტყვა, ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. Და როცა მთავრდება თეატრი, მას აქვს უზარმაზარი გამოცდილება, არა, აი სომატური, ესე იგი ემოციური, მენტალური. არა, ნახეთ რა საინტერესოა, იმისათვის რომ კარგად გავიგოთ დრამატურგიული ნაწარმოები, ტექსტი, ის უნდა დავდგათ სცენაზე. საინტერესო კი, მაგრამ რატო არ შეიძლება გაგება კითხვით, ხო? შეიძლება წავიკითხოთ. საქმე ისაა, როდესაც მე ვუყურებ გაცოცხლებულ ტექსტს, არა, მაშინ ჩემი სხეული გაცილებით უფრო მძაფრად რეაგირებს და უფრო სრულად ივსება ამ ტექსტით, იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი არავერბალური, არა, კომუნიკაცია. მსახიობსა, ნუ ვერბალურიც, მაგრამ არავერბალური კომუნიკაციით განწყობები გადმოდის, ხო? ამიტომ, ესე იგი, ნუ ჩავთვალოთ, რომ მსახიობმა დადგა, ამოქმედა და გაშალა ტექსტი. ანუ თითქოს უყურე ტექსტი დინამიკური მედიტაციის პროცესში ბოლომდე გაიშალა და მან მიიღო, ესე იგი, აი ის საბოლოო ფორმა, რომელიც იყო ჩადებული დრამატურგის მიერ. შედგა ტექსტი. არა, როგორც გაშლილი, ასე ვთქვათ, აი დროში, სივრცეში და მოქმედებაში, არა, და ადამიანის სხეულში გაშლილი, ასე ვთქვათ, აი ტექსტი და განწყობები. არა? ეხლა მაყურებელს რა ემართება? მაყურებელი არის სტატიკური მედიტაცია. ხო? ანუ უყურეთ რა კომპონენტი აკლია, აი სქემა რო გავხსენოთ, ხო? ესე იგი, ვიმეორებ სიტყვა, სენსორული სისტემა, სხეული და გარემო, ეთოსი. დინამიკურ მედიტაციაში ჩართულია ეთოსი, როგორც სიტყვის გაშლის ველი და სივრცე. გესმით, ხო? და სტატიკურ მედიტაციის დროს ეთოსი ჯერ ჩართული არ არის. ჩართული არის რა, სენსორული სისტემა ცხადია და სხეული აუცილებლად, იმიტომ რომ სხეული რეაგირებს ემოციებზე. მაგრამ სხეული ჯერ არ მოქმედებს და არ შლის საკუთარ თავს და საკუთარ მდგომარეობებს ად გარემოში. მაგრამ რო დგება მაყურებელი და მიდის სახლში, დადის ქუჩაში, ხვდება ადამიანებს, არა, ელაპარაკება თავის ახლობლებს და რა, განა ეს არ არის გაშლა იმ განწყობების, იმ გრძნობების, იმ ემოციების, რომელიც მას დაემართა სტატიკური მედიტაციის დროს. განა სხეული არ არის მზად, რომ ცხოვრებაში გაშალოს სიტყვა. აბა თეატრი რა გვქონდა? ან ხელოვნება, ან დისკუსია, ან ესე იგი ენა. გესმით, ხო? უბრალოდ დინამიკური მედიტაცია არის ძლიერი განმაწყობელი, არა, ტექსტი მაყურებლისთვის, რომელიც ივსება და ემართება რა, განწყობები. აი შემდეგ ეს განწყობები იშლება მის ცხოვრებაში. და უყურეთ თითქოს თეატრალური დარბაზიდან მას გამოყვა ცხოვრებაში რა, აი ეს განწყობები. ხო? და გაიშალა ეს განწყობები, ასე ვთქვათ, უკვე რეალურ გარემოში. ანუ დრამატურგის ჩანაფიქრმა, რა, და მისმა, ასე ვთქვათ, ფიქრებმა და ტექსტმა მონახეს გზა, ასე ვთქვათ, გარემოსაკენ, არა, ესე იგი ადამიანური ურთიერთობის ფართო სივრცისაკენ. არა, და რა, და უყურეთ, რეალიზდება, არა, შექსპირი, დიდი დრამატურგები, არა, რეალიზდებიან გარემოში. მათი სიტყვა იშლება დღემდე გარემოში. ეხლა უყურეთ, ვიმეორე, პირველადი მეტაფორა ამის არის ღმერთი. არა, მისი სიტყვები, არა, აი მისი წარმოდგენების გაშლა, ასე ვთქვათ, ადამიანის, ძინარე ადამიანის სულში, იმიტომ რომ მას ესიზმება სამყარო. არა, მას ესიზმება, ასე ვთქვათ, სინათლე, არა, მზე, ვარსკვლავები, მთვარე, მაგრამ ეს უბრალო სიზმარი არ არის, იმიტომ რომ ღმერთი ამბობს, დაეიყოს. ანუ უყურეთ სიტყვებთან ერთად ყოფიერება
იბადება ადამიანში. ოპერება რა არის? დიდი რეალობა, სინამდვილე, ხო? სიცოცხლე, ექსისტენცია. რომლის გარეშე სამყარო არის ბრტყელი და მკვდარი, არავითარი აზრი მას არ აქვს. ის შეიძლება არსებობს, მაგრამ ის დაცლილია ოპერებისაგან. ესე იგი, ოპერება ცოცხლობს სიტყვებში, ენაში და რას გამოხატავს? განსულიერებას, ინსპირაციას სიტყვების და სამყაროს. როდესაც არ გვაქვს, ეხლა რა გვემართება ჩვენ? აი რა არის ადამიანების ტრაგიზმი, ხო, კაცობრიობის. რომ ჩვენ დაგვავიწყდა მთავარი სიტყვა, ჩვენ დავკარგეთ სიტყვა ყოფიერება. არა, ჩვენ გვახსოვს შესანიშნავად სიტყვები: მზე, თქვათ, არა, მიწა, წყალი, ასე ვთქვათ, ზეცა, ხო, მცენარეები, ასე ვთქვათ, ფლორა და ფაუნა, არა, ადამიანიც. უყურეთ პარადოქსია, ხო? არ დაგვავიწყდა სიტყვა ადამიანი და ჰუმანიზმიც კი გვახსოვს, მაგრამ აი სიტყვა დაე იყოს, ანუ ყოფიერება, აი ეს დაგვავიწყდა. და რას ნიშნავს ეს? აი ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ჩვენ დაგვავიწყდა, რომ ეს არის სპექტაკლი, რომელშიც იშლება სიტყვები და რომელსაც ყავს ავტორი, რომლის გრძნობები, ფიქრები, ასე ვთქვათ, შინაგანი განწყობები და მდგომარეობები გაიშალა სცენაზე. უყურეთ ყოფიერების გახსენება, ის რომ ჩვენ გაგვახსენდეს, რომ არსებობს ყოფიერება, რას ნიშნავს? ვთქვით, რომ გაგვახსენდეს, რომ ეს სიტყვებია. აი ამას ნიშნავს. გაგვახსენდეს, რომ ეს ენა და ჩვენ ვცხოვრობთ ენაში. ანუ უყურეთ, ჩვენ უბრუნებთ სიტყვიერებას სამყაროს ამით. ხო? როგორც კი ჩვენ გვახსენდება ყოფიერება, არა, სამყარო იძენს დაკარგულ სიტყვიერებას და იბრუნებს რა? ენას. და სადაც არის ენა, იქ ნარატორია. ხო? და ყოფიერება მისი სულიერი მონაწილეობაა სიტყვებში და სამყაროში. სვაჩოებს მე კარგად გავიგე ეს, აი ჰაიდეგერს რო კითხულობდი და შემდეგ ბიბლიაში მივაგენე ამ არაჩვეულებრივ მეტაფორას, ერთი პატარა მიზეზის გამო, არა, რომ მე მქონდა გამოცდილება ბავშვობაში, ვიყავი ალათ, მქონდა მაღალი სიცხე და ბაბუა ჩემი, ბაბუკას ვეძახოდი ხოლმე, ესე იგი, ჯდებოდა ხოლმე ლოგინთან და მიყვებოდა ზღაპრებს. ეს იყო ფრანგული ზღაპრები, იყო ესე იგი ქართული ზღაპრები, იყო სკანდინავიური ზღაპრები. ბაბუამ ბევრი ენა იცოდა ძალიან და ასე ვთქვათ, ძალიან ისეთ განათლებული ადამიანი იყო. სხვა შორის არის დამაარსებელი უცხო ენათა ინსტიტუტის. ხო, ესე მისი იდეა იყო საერთოდ უცხო ენათა ინსტიტუტი, არის პირველი რექტორი, დამფუძნებელი. და ესე იგი, აი უყურეთ რა გამოცდილება. ესე იგი, წარმოვიდგინეთ, ხო, მაღალი სიცხე, ცნობიერება საკმაოდ დაბურული ამის გამო, ხო? და აი ეს სიტყვიერი სამყარო, ზღაპრი სამყარო, რომელსაც ძალიან კარგად აღწერდა ბაბუას, იმიტომ ზანიჭიერი მთხრობელი იყო და ნარატორი, იმიტომ რომ სცენარისტიც იყო პლუს. ბაბუა რომ არა, ქეთო და კოტე არ იარსებდა ფილმი მაგალითად, არა? და ასე შემდეგ, ნუ ახლა სხვა საკითხია. რომ იყვებოდა ამ ზღაპრებს და სხვა შორის საკმაოდ საშიში ზღაპრები იყო, უნდა გითხრათ. მე მავიწყდებოდა, რომ ეს სიტყვებია და ესე იგი მონათხრობია და შევდიოდი ამ ზღაპრის სამყაროში და მესიზმებოდა ეს, ესე იგი, არ ვიცი, кошмари თუ რა დავარქვა ამას. ესე იგი და უყურეთ, როდესაც მე გაიგივებული ვიყავი სიტყვებთან, ანუ ჩვენ ენაზე რო ვთქვა ფსიქოლოგიის ასოცირებული, ხო, აბსოლუტურად ასოცირებული ტექსტთან, ხო, მაშინ დამადებდა ხოლმე ხელს, გრძნობდა, რომ ძალიან განვიცდი ამ საწყალი კურდღლის მაგალითად იმას რა ქვია, თავგადასავალს, რომელსაც მოძდევენ საშინელი ვიღაცები. ხო, და მომკიდებდა ხოლმე ხელს და ესე იგი, იმ წუთში ვაფიქსირებდი, რომ ეს საშიში ზღაპარი არის მხოლოდ ძალიან ჩემთვის საყვარელი და ჩემზე მზრუნველი, ჩემი საყვარელი ბაბუკას მონათხრობი. გესმით, ხო? აი რა არის ესა? სიტყვიერების დაბრუნება.
აი ეს არის რა დაზაინ. ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში და რეალობა გონია, აი სახლები, ქუჩები, მანქანები, არა, რა ქვია, ხელფასი ჩვენი, ну ძალიან ბევრი რამ რაც არის გარემო და მისი ასე ვთქვათ ორგანული მდგომარეობები, ხო? და ერთშენი დღეს არა გვახსენდება რომ იცი რა, ხომ არ არის ეს სიტყვები. ეს დაემართა დეკარტს და აქედან შეიქმნა მთელი თანამედროვე ევროპული ფილოსოფია. ხო, დეკარტს რა დაემართა? დეკარტმა თავის თავს კითხა, ხო არ არის ეს ყველაფერი ესე იგი იმაგინაცია? არა, რომელსაც თავს מחვევს დემონი, რატო დემონი? იმიტომ რომ თავს მოხვეულია, დაგვირდით. და როცა დეკარტმა დასვა ეს შეკითხვა, არა, რომ ხომ არ არის ეს იმაგინაცია და რა არის ნამდვილი ამ სამყაროში, ხო? საიდან შეიძლება ვიპოვნონ ნამ სინამდვილე და იპოვნა საკუთარ ეჭვში. საკუთარ აზროვნებაში, საკუთარ ფიქრში. მე რო ამ წუთში ვფიქრობ, ეს ხო მე ვფიქრობ. არა, და ასე ვთქვათ, უყურეთ, მე თუ ვფიქრობ, რას ვფიქრობ? აი დაგვირდით, ვფიქრობ სამყაროზე, როგორც რაზე, თუ კი ის რეალური არ არის, რა თქმა უნდა, როგორც სიტყვებს. ამიტომ უყურეთ კოგიტოს მეორე მხარე, დეკარტეზიანული, არა, ეგო კოგიტო ერგო სუმის მეორე მხარე არის რა? სამყარო როგორც ენა, სამყაროსთვის დაბრუნება ენის. და ვინც ლაპარაკობს და ვინც გელაპარაკება, ის კოგიტალური არსება, ის ნარატორია. ამიტომ არსებობს დემონი როგორც ნარატორი, ახლა ნუ დეკარტის ის რო გამოვიყენოთ, ხო, ამ შემთხვევაში, და თვით დეკარტი როგორც ვინ? მსმენელი და ასე ვთქვათ ამ სიტყვების გამგები, ხო? ეხლა დეკარტი უყურეთ რა პირობას აყენებს, მე რომ გავიგო სამყარო, არა, მე უნდა ჯერ ერთი გავხდე კოგიტალური, ესე იგი არსება, ანუ ვიაზროვნო, ანუ ეს არის ერთი მხარე, ანუ გავხდე აღმქმელი, მეორე ვიპოვნო ნარატორი. არა, აი ამ სამყაროს უკან მეორე კოგიტალური არსება, რომელიც ფიქრობს ფიქრებს, რომელიც ქმნის, ასე ვთქვათ, სიტყვებს, რომელიც ამ სიტყვებს მე მეუბნება. ხო? ოღონდ მეუბნება ამ სიტყვებს არა აბსტრაქტულად, არა, არამედ მეუბნება სიტყვებს როგორც გაშლად, ასე ვთქვათ, თეატრალურ წარმოდგენას, რომელთანაც მე ვარ ასოცირებული. ხო? ეხლა მეორე, ესე იგი, გესმით, ხო, დინამიკური და სტატიკური მედიტაცია რას ნიშნავს? ეხლა მეორე მეტაფორა იგივე ბიბლიიდან, შესაქმედან, უბრალოდ შესაქმე არ არის, ეს არის მეორე პარალიპემენონი, პარალიპამენონი, ხო, ასე წიგნია, სადაც მოთხრობილია ძალიან საინტერესო ამბავი, როგორ ქმნის აშენებს, არა, სოლომონი იერუსალიმში ტაძარს. უყურეთ, საქმე იმაშია, რომ დავითი, მისი მამა, მისი ასე ვთქვათ ოცნება იყო ამ ტაძრის აშენება ღმერთისთვის, ხო? ხო, ღმერთისთვის აეშენებია ტაძარი. მაგრამ ღმერთმა უთხრა სოლომონს და დავითს, რომ შენ არა, მაგრამ აი შენი შვილი აშენებს. ანუ ის რაც შენ გინდა შესრულდება, მაგრამ არა შენ მიერ, არამედ შენი შვილის მიერ. და სოლომონ ბრძენი იყო სწორედ დავითის ძე. რას აკეთებს სოლომონი? ну იპოვნის ამ ესეთ ცნობილ ხირამ აბის, ხო, ხირამ აბი, რომელიც იყო არქიტექტორი და ხელოვანი, და აი ესე იგი მისი მეშვეობით იწყებს ტაძრის აშენებას. ახლა დააკვირდით, სამნიშნო რაღაცაზე გავდივართ, ხო? ენის, ესე იგი ენის ფუნდამენტზე, აი ენის, ასე ვთქვათ, ისევ ამას უტრიალებთ ამ თემას, ხო? ესე იგი რა ხდება უყურეთ? რამდენჯერმე არის ხაზგასმები, აი პარალიპემენონში, ხო? რომ რა არის მთავარი აი ამ ტაძარში? ეს არის
სკინია საბრანია, ესე იგი ის ყუთი დიდი. ხო, ასე ვთქვათ, რომელშიც დევს რა ღმერთის მიერ მოსესთვის მიცემული სიტყვა. იქ არის ორი, ესე იგი გრაგნილი. ხო? ერთ შემთხვევაში გრაგნილი, მეორე შემთხვევაში კლდის ნაწილი, რომელზედაც გამოისახა ეს სიტყვები, არა და მოსემ ჩამოიტანა ღმერთის მიერ ნათქვამი, ესე იგი მცნებები, არა ეს სიტყვები. ხო, ესე იგი, უყურეთ, ეს სიტყვები დევს იერუსალიმის ტაძარში. და ხაზგასმულია, რომ მეტი არაფერი იქ არ არის. დაგვირდით? ესე იგი, რა არის იერუსალიმის ტაძარი? ეს არის ადგილი, სადაც დევს ტექსტი, სიტყვები, ღმერთის მიერ წარმოთქმული და ადგილი, საიდანაც ეს სიტყვები უნდა გაიშალოს. გაშლად სტრუქტურაზე ვლაპარაკობთ როგორც ენაზე. ეს სიტყვები ყოფიერების მომცველია, დაე იყოს. ამიტომ, როდესაც ამ სიტყვების წაკითხვა ხდება და თვითონ სოლომონი კითხულობდა, არა, ესე იგი რეციტატივს, ესე იგი გარშემო იყო მუსიკალური ინსტრუმენტების ანსამბლი და ქორო. და როცა სოლომონი კითხულობდა ამ სიტყვებს, არა, მთელი ისრაელი იდგა ფეხზე. ანუ უყურეთ რაზე ელაპარაკი, რომ ეს სიტყვები იშლებოდა ადამიანების ცნობიერებაში, მაცხეულებში და ისინი იბადებოდნენ როგორც ყოფიერი არსებები, არა, როგორც ნამდვილი, ცოცხალი, ექსისტენციური არსებები. ხო? აი რა არის დანიშნულება ტაძრის. ტაძარში დევს ღმერთის სიტყვა. და ტაძარი არის ის ადგილი, საიდანაც ღმერთის სიტყვა იშლება სამყაროში, არა? და იქ სამყარო, რომელსაც დაავიწყდა ღმერთის სიტყვები, იხსენებს მათ. და რა? ეს იგივე სიტყვებია, ხო, რომ აი ღმერთმა შექმნა ყოფიერება, მერე ღმერთმა შექმნა, ესე იგი, მზე და მთვარე. და სხვა ჩვენ მზე და მთვარე სოლომონის ტაძარში წარმოდგენილი არის, როგორც ორი, ასე ვთქვათ, აი ტაძარში შესასვლელი, სწორედ ორი დიდი სტელა. ხო? ერთ სტელაზე გამოსახული იყო ვარსკვლავები და მთვარე, უყურეთ, ღამე. და მეორე სტელაზე იყო გამოსახული მზე, ანუ დღე. არა, უყურეთ, ღამე, ჩვენ გვესიზმება სიზმრები, გვესმის ტექსტი, რომელიც დღისით იშლება ჩვენ ქმედებაში. გესმით, ხო, აზრი რა არის? და ამ ორი სტელის შიგნით, თითქოს ამ ორი სტელის შიგნით თითქოს არის სცენა, რომელზედაც იდგმება სამყაროს ტრაგედია. არა, აი დიდი დრამა, რომელიცაც ღმერთის სიტყვები, აი გაშლილი სიტყვები, ასე ვთქვათ, მოიცავს თავის თავში, რასაც მოგვითხრობს ღმერთი. ხო? ეხლა ძალიან საინტერესო ტექსტებია ამ შეკ უყურეთ, ღმერთი არის იქ, სადაც მისი სიტყვა იშლება და არ არის იქ, სადაც მისი სიტყვისთვის ადგილი არ მოიძებნა სამყაროში. ეხლა სად იშლება სიტყვები? რა თქმა უნდა, ადამიანის სივრცეში, ხო, ადამიანურ სივრცეში. ხო? იქ, სადაც სიცოცხლეა. არა, ანუ ლინგვისტურ სივრცეში, იმ სივრცეში, რომელიც რეაგირებს სიტყვებზე, რომელიც თვითონ არის სიტყვა და რომელშიაც ეს სიტყვები პოულობს ადგილს და სივრცეს და დროს გაშლისათვის. ხო, ეხლა ეს ორი სტელა უყურეთ, ფაქტიოდ 24 საათია. ხო, რატომ? დრო, ღამე, დღე, ანუ 24 საათი არის გაშლა ამ სიტყვებში. ხო, ეს ასე ვთქვათ, ხირამის მიერ შექმნილი ტაძარი არის ადგილი, საიდანაც აი 24 საათი ხდება, ანუ მთელი დრო, უყურეთ, უკლებლი, არა, ერთი წამი რო არ არის რაღაც სხვაზე, არა, აი 24 საათი მთელი დრო, არა, არის რა, ღვთის სიტყვის გაშლას, ასე გაშლის, ასე ვთქვათ, ადგილი. ეხლა ციტრა სოლომონი ძალიან საინტერესო ლოცვას აღავლენს ღმერთისადმის. რას ეუბნება ღმერთს, რომ ციტრო ადამიანი, რომელმაც შეცოდა შენ წინაში,
მაგრამ შემოვა ამ ტაძარში და ესე იგი მოინანიებს და გეტყვის თავის საწუხარს, არა, დაეშენ შეგესრულებინოს მისი, ასე ვთქვა, თხოვნა. უყურებ, სად მიდის ადამიანი? იქ, სადაც ღმერთის სიტყვა დევს და იქ, სადაც ღმერთის სიტყვა იშლება. ხო? ესე იგი, სხვა ადგილას თითქოს უყურეთ, ანუ ღმერთის ყურადღება, ვიმეორებ, არის იქ. ღმერთის ენერგია, ყურადღება, არა, ყოფიერება და იყოს, არა, მისი ყურადღების მუდმივ ველში ხდება, არა, ის ადგილი, სადაც მისი სიტყვები არის და იშლება. ამიტომ თუ ადამიანმა იცის ეს ადგილი, ანუ წყარო, ხო, სუფთა წყარო, ხო, და ესე იგი, წმინდათა წმინდა ადგილი. რა არის წმინდათა წმინდა? რა თქმა უნდა, ის ადგილი, სადაც სიტყვებია, ნამდვილი სიტყვები, ხო, ყოფიერების შემცველი სიტყვები. ამიტომ თუ ადამიანი შევა ამ ადგილას, არა, ბუნებრივია, რომ რასაც ის ამბობს, ისმინება ღმერთის მიერ და, ასე ვთქვათ, აღიქმება, ამიტომ მისი ყურადღება აქ არის. ეხლა სხვა რამესაც ამბობს სოლომონი უყურეთ, თუ ვინმე არის მაგალითად დევნილობაში ან მონობაში, არ იმყოფება იერუსალიმში და საერთოდ ისრაელში არ არის, ხო, მაგრამ წამს შენი ღმერთეულებო, ხო, მაშინ დაე ის იმან მონახოს, არა, შემოტრიალდეს იერუსალიმისაკენ, არა, თავის ფიქრებში და მედიტაციებში მონახოს ეს ადგილი, დაკვირდით, და თქვას, რისი თქმა, რაც, ასე ვთქვათ, ის თხოვნა, რაც უნდა აღავლინო შენ და მე, აქაც დაე შეგესრულებინოს. ანუ უყურეთ, რას ამბობს, რა თქმა უნდა, ტაძარი არის შიგნით ჩვენთან, არა, და ეს ტაძარი არის სწორედ ის ადგილი, სადაც ჩვენ ვინახავთ სიტყვებს ღმერთის, არა, ყოფიერებას და სინამდვილეს. და ეს ის ადგილია, სადაც მას მედია ვერ შედის, სადაც ტელევიზორი არ დგას, ხო? ეს ის ადგილია, სადაც კაგებეშნიკებს არ აქვთ მისასვლელი და შესასვლელი და კრიმინალებს, ხო? და ეს ის ადგილია, რომელიც არის ნამდვილი ჩვენში. აი თუ მივაგენით ამ ადგილს, ხო? ასეთ შემთხვევაში ჩვენ მოვიპოვეთ ყოფიერება. კარგით, ეხლა ესე იგი, მე მგონი გასაგებია, ხო, რომ რა არის, ესე იგი, ეს დინამიკური მედიტაცია და სტატიკური მედიტაცია რას ნიშნავს, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ შენ საცხოვრებელს გარემოში, არა, გაშალო, განფინო ის მდგომარეობები, განწყობები, სიტყვები, არა, რომელსაც მოაქვთ განწყობები, გაშალო შენ ცხოვრებაში და საერთოდ, ასე ვთქვათ, განწყობა უზნაძის მიხედვით არის ენის შიდა ფორმა, ეს კარგად დავიხსოვოთ, ენის შიდა ფორმა, არა, და ის ემსახურება სიტყვების გაშლას. სხეული, რომელიც არის განწყობილი, არა, ემსახურება ამ სიტყვების რეალიზაციას და გაშლას, ჯერ საკუთარ თავში, იმიტომ რომ საკუთარ თავი უნდა გადაიქცეს სიტყვად, არა, და შემდეგ, ასე ვთქვათ, ეთოსში და გარემოში. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესე იგი, ჩვენ გავშალოთ სამყაროში ყოფიერება და არა სიკვდილი. ანუ სიტყვები, რომელიც ცოცხალია, ხო, და არის კოგიტალური, აი თქვით, ხო, რაც არის კოგიტო, ხო, ანუ უნდა შეგვეძლოს გარჩევა საკუთარი სიტყვების, იმ სიტყვებისაგან, რომლიც ვართ სავსე, ხო? ძალიან საინტერესო არის, რატომ იმართავს ღმერთი მოსეს და არა აარონს. აარონი არის მისი ძმა, რომელიც წინვალე მჭერმეტყველი იყო, ხო? აი ჩვენ რო ვამბობ, ჩვენ ახლა ვიტყვით რა, ეფექტური კომუნიკაციის ოსტატი, ხო? ეფექტური ფეხსაცმელი გამიგია და კომუნიკაცია რას ნიშნავს ეფექტური, მართალი გითხრა, ცოტა, ნუ კაი, დავარქვათ, ეფექტური კომუნიკაციის, ესე იგი, ოსტატი აარონი, ხო? და აბსოლუტურად არაეფექტური კომუნიკაციებში ვინ? მოსე. იმდენად არაეფექტური, რომ ენა ბლუ იყო საერთოდ, ხო ვიცით, მოსე?
ეს ორ სიტყვას ვერ ამბავდა ერთმანეთს. ამასობაში ღმერთი ეუბნება, ეხლა მე შენ გეტყვი სიტყვებს და შენ ეს უნდა ამცნო ისრაელს. რანაირად ვამცნო, ეხლა ეს ეუბნება. ენა ბლუა ეს იგი. სიტყვებს ვერ აი ჩემი ძმა არის, კაცო, მჭერმეტყველია რა. იქნებ იმას უთხრა ეს სიტყვები და ის ამცნობს არაჩვეულებრივი ოსტატობით ისრაელს. დაფიქრდა ღმერთი და ეუბნება, კარგი. Машин მე შენ გეტყვი, შენ აუხსენი აარონს და დე იმან მერე ამცნოს ისრაელს, რასაც შენ ეტყვი. კარგი, ეხლა რატომ საინტერესო? რატო არა პირდაპირ აარონს? იმიტომ რომ აარონს არ შეეძლო გაერჩია საკუთარი სიტყვა იმ სიტყვებისაგან, რომელიც არის სავსე მისი ცნობიერება. Да, რაც მთავარია, არა, სად იყო ღვთის სიტყვა და სად იყო მისი. არონ ძალიან ადვილად იტყოდა, იცი რა, რა ჭკვიანი ვარ ნახეთ. აი, რა მაგარი სიტყვები მომდის თავში, კაცო, ესე იგი მთელი ისრაელი მომყვება, ხო? ესე იგი, ნუ თუ ასე დავჭკვიანდი და დავბრძენდი, აი ღმერთმა მომცა სიბრძნე. ამას ვაუჩი, ღმერთმა სიბრძნე კი არ მისცა მარტო, არა, მე სიტყვები მისცა. Да, მოსეს კი შეეძლო მშვენივრად გაერჩია სად არის მისი სიტყვა და სად არის ღმერთის სიტყვა მასში, მის შიგნით. არა? აი ამის გარჩევის უნარი არის რა, ნუ რაც მე ქრისტიანობაში ძალიან კარგად არის, არა, გაშლილი, ეს არის თავმდაბლობა. თავმდაბლობა რას ნიშნავს? იმას, რომ ღმერთად არ მოგეჩვენოს თავი, როდესაც ღმერთი გელაპარაკება და როდესაც გაძლევს სიტყვას. არა თამდაბალი თუ არა ხარ, შენ ეს სიტყვა, ასე ვთქვა, საკუთარ სიტყვაში შეგეშლება, არა, დაიწყებ ამით ბრავირებას, გახდები ეფექტური კომუნიკატორი, ხო, ასე ვთქვა, გამოხვალ რუსთავი ორზე ან სადმე ამ სიტყვებით, ხო, და ნუ მე შეხვალ პარლამენტში და შეიძლება კარგ იმას, რა ქვია, მომავალს, ხო? კარიერას გაიკეთებ, ხოშიანს, ანუ როგორც ქვია, სასურველი შედეგს მივაღწიოთ, ხო, ცხოვრებაში. ხო, ამიტომ არა, ესე იგი, სიტყვაც არის და სიტყვაც, ენაც არის და ენაც და სიტყვები უნდა გავარჩიოთ და მათი ავტორებიც უნდა გავარჩიოთ. და რა თავარია, რომ გავარჩიოთ, საკუთარი თავი უნდა მოიპოვო, ანუ კოგიტალური კულტურა უნდა კონდეს. არა? და რაც მთავარია, თვითონ მეტყველება არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, არა? როდის მეტყველებ შენში რაღაცა ტექსტი და როდის მეტყველებ შენ თვითონ? რა არის პრობლემა, უნივერსალური პრობლემა კლიენტისათვის, პაციენტისათვის? ის, რომ მას არ შეუძლია საკუთარი მეტყველება. მაშინ უამრავი რამ მეტყველებს და თვითონ არის როგორ წესი უმეტყველო და მარტო. იმიტომ რომ ესე იგი ხო და როცა ვუსმენთ, უყურეთ ახლა, აი ვთქვათ როჯერსიანელი კლიენტ ცენტრირებული, ვთქვათ თერაპევტი, ხო, რას უსმენს როჯერსი? უსმენს რაღაცა ტექსტებს, რომელთა ცავსე ვარ. მე და ეს ტექსტები მომზადებულია ჩემი პრობლემის შესახებაც, მათ შორის, ხო? ამიტომ მე როცა მივდივარ, ესე იგი, თერაპევტთან, მე ვეუბნები ტექსტს, რომელიც ეხლა არ არის მეტყველება ცოცხალი, არ არის ნარატივი ჩემი, არამედ არის ტექსტი უკვე მომზადებული და გამზადებული, ან საერთოდ და ამოცანა რა არის? ამოცანა არის თვითონ მეტყველება დაიწყოს ადამიანმა. არა და ეს ლოგოფობია დავარქვით, გახსოვთ, ხო, ეს შიში სიტყვის დაძლიოს ლოგოფობია. ლოგოფობია უფრო რომ დავაზუსტოთ, არის საკუთარი სიტყვის შიში. არა ზოგადად სიტყვების შიში, არამედ საკუთარი სიტყვების. ხო? აი ამის დაძლევა არის მთავარი კლიენტცენტრირებულ თერაპიაში. ეხლა უყურეთ კლიენტცენტრირებული პიროვნებისაკენ მიმართული, ძალიან საინტერესო რამე, იმიტომ რომ რას ნიშნავს სიტყვა მედიტაცია? რო შეხვიდეთ Google-ში, დაგუგლოთ, ამოგიგდებთ რას? გაუთავებელი რაოდენობით ფიქრი, არა, ესე იგი, რაღაცა размышления რუსულად, ხო? ანუ ქართულად ეს ზუსტად არ ითარგმნება, ხო? ფიქრი არ არის უბრალოდ, ესე იგი, мысль, არამედ размышления არის ფიქრების პროცესი.
ხო ანუ ფიქრობა ხო აი ასე ითარგმნება არ არის მართალი იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ასე ვთქვათ ერთ-ერთი კონოტაცია ერთ-ერთი ასე ვთქვათ ინტერპრეტაცია ამ სიტყვის მისი ნამდვილი მნიშვნელობა არის სრულიად სხვა მედია ნიშნავს საშუალოს ანუ ცენტრს არა და მედი ტარი და ტარი ამ შემთხვევაში არა ტარი ნიშნავს რა მოქმედებას აი სოციოს ქართული ვატარებ მე მგონი რომ ესე იგი ლათინური წარმოშობის არის არა უყურეთ რა არის მედიტაცია მოძრაობა ცენტრისკენ აი რა არის მედიტაცია პირდაპირი მნიშვნელობა ესე იგი მე ვეძებე ესე იგი რაღაცას მაინტერესებდა რა არის მედიტაციაზე Google-ში ამ სიტყვაზე არა და ვიკიპედიებში და აღმოაჩინე რომ არც არაფერი არ არის საინტერესო იმიტომ რომ თვითონ სიტყვის მნიშვნელობაც კი არ ესმით ხო ეხლა ეს ამ მნიშვნელოვანი რამეა უყურეთ მოძრაობა ცენტრისკენ ანუ მოძრაობა შენსკენ შენი თავისკენ არა ანუ მონახვა საკუთარი თავის სიტყვებში, ფიქრებში, არა განცდებში. არის თუ არა ეს განცდა შენი? საინტერესო შეკითხვაა, ხო? აი ჩემი სიძულვილი, მაგალითად, ზუიად გამსახურდიასადმი და დიდი სიყვარული ედუარდ შევარდნაძისადმი. არის თუ არა ჩემი გრძნობები? ანდა 60 მილიონი ადამიანის ერთდროული სინქრონული განცდა, მაგალითად, სიყვარული ლენინისადმი და სიძულვილი ტროცკისადმი. იყო თუ არა მათი ორგანული საკუთარი ემოციები და განცდები და ასე ვთქვათ, განწყობები. ოი, რა აკლია მედიტარია. მე მედიტარი აკლია, არა, ესე იგი მედიტაცია აკლია. ადამიანს, რომელსაც არ შეუძლია მედიტაცია, ის საკუთარი თავისკენ ვერ შეტრიოდება. ვერ იპოვნის თავის ფიქრებს, თავის სიტყვებს, თავის განცდებს. აქედა გამომდინარე, ვერ გააკეთებს დიფერენციაციას. რა არის მასში საკუთრივ თვისი? რა არის არასაკუთარი? ხო, რა არის ღვთისეული? არა? და საერთოდ იცხოვრებს დომხალში. ხო, ყოველთვის რატო? იმიტომ რომ არა აქვს მედიტაციის უნარი, ანუ ცენტრისკენული მოძრაობის უნარი, საკუთარი თავისკენ მოძრაობის. ხო? ეხლა ნუ წინა ხუთშაბათს ჩვენ რაღაცა თითქოს დაგპირდით, რომ რაღაც მედიტაციას გავაკეთებთ, ხო? მოდით გავაკეთოთ ეს მედიტაცია, მაგრამ არის ორი ტიპის, ესე იგი არის დინამიკური მედიტაცია და არის აი მეორე ტიპის მედიტაცია რომელიც უყურეთ რა არის სტატიკური მედიტაცია. სტატიკური მედიტაცია არის მზაობა დინამიკისთვის. ამ მზაობის გარეშე და მზაობა განწყობაა, ხო? აი ამ მზაობის, ანუ განწყობის გარეშე მედიტაციის მნიშვნელობა იკარგება. დაგვირდით? ეს ძალიან საინტერესო და დამაფიქრებელი და ხაზგასმელია. უყურეთ, რა თმინდა მედიტაცია, იმიტომ რომ მედიტაციაში იქმნება მზაობა ამ სიტყვების მომავალი გაშლისთვის გარემოში. არა, ჩემ ცხოვრებაში. სიტყვები უნდა შეიტანო ყველგან, რომელიც იპოვნე, რომელიც თქვი, რომელიც მიგაჩნია მნიშვნელოვნად. ხო? რომლითაც მოიპოვე რა, აი გაიხსენე ყოფიერება ამ სიტყვების, ხო? ეხლა არ შეიძლება კონდეს სიტყვა და ამ სიტყვამ არ ილაპარაკოს. აბა რაღა ენა არის, ხო? ენა ხო ყოველთვის მეტყველებს. ამიტომ უყურეთ მედიტაცია, მისი არა ასე ვთქვა დინამიკური ფორმით, ეხლა სტატიკური არც მინდა ვთქვა, იმიტომ რაღაც გაუგებარი ტერმინია, ხო? მაგრამ ნუ პირობითად შეიძლება ვთქვა, ვიხმაროთ ეს, ხო, სტატიკური ფორმით მედიტაცია არის რა მზაობა დინამიკისთვის. არა, როდესაც ჩემი სხეული ჯერ ემზადება, არა გაიშინაგნებს ამ სიტყვას, გაშლის თავის თავში, შეიქმნება სიტყვათ. აი ჩვენ ვთქვით, რომ სცენაზე მსახიობი ვინ არის? მსახიობი არის ადამიანად ქცეული სიტყვა. ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი სიტყვა გაშინაგნდეს და ასე ვთქვათ, გახდეს მე.
არა მე ვარ თვითონ ესა და ეს ტექსტი და ესა და ეს სიტყვა ამ წუთში. ხო? ამიტომ ეს მზაობა შემდეგ რა არის? ამეტყველება ჩემი. არა, აი ძალიან მნიშვნელოვანია ხო, როცა შედიხარ მაგალითად დარბაში და უსმენ მუსიკას, ინსტრუმენტალურ მუსიკას, საერთოდ არ არის სიტყვები, მაგრამ არის ენა. ხო? Da ისიც ვერბალურია, ვინც თulis რო ეს არ არის ვერბალური ენა, ძალიან ცდება. ვერბალური ენა არ ნიშნავს ასე ვთქვათ, მხოლოდ სემანტიკის მატარებელ და შინაარსის მატარებელს, არამედ ვერბალური ენა არის ყოველთვის, რაც არის ფორმა ენობრივი. Და ენობრივი ფორმა რა არის? განწყობა სადა აქვს შინაარსი? აქვს, არა აქვს შინაარსი განწყობას. აბა რა აქვს? წობა მოდუსი პიროვნების, განწყობა ატარებს ადამიანის მოდუსებს. არა, როგორც სიტყვები. სიტყვის შინაარსია გამაწყობელი თუ ტექსტის ფორმა. რა თქმა უნდა ფორმა. რა თქმა უნდა ფორმა. შინაარსის არაფერ შუაში არ არის. რატო? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ლექსს ვკითხულობთ, აბა გადაიყვანე ის ლექსი, მაგალითად ლექსის ფორმა დაუკარგე. Და უბრალოდ გამოხატე მისი აზრი, რამე დარჩება? არაფერი. იქნება რაღაცა უბედურება, ხო? მაგრამ აი ეს ფორმა იმ შინაარს, რომელიც ლექსში არის მოცემული როგორც ფორმა და როგორც გარკვეული მესიჯი, ინფორმაციული, არა, რაღაცა სემანტიკური და ასე შემდეგ, აი ეს ფორმა ამეტყველებს ამ შინაარს. ეს არის ლექსი. მუსიკა არავითარ შინაარს არ ამეტყველებს, მუსიკა ამეტყველებს განწყობას. მაგრამ ეს განწყობა რო დამემართება მე, როგორც მსმენელს, ეხლა ისინი რო უკრავენ სცენაზე, ეს დინამიკური მედიტაცია არის, იმიტომ რომ ისინი ფიზიკურად ასრულებენ და მათი ფიზიკური ქმედება მიყვება სიტყვებს პირდაპირ, არა, ერთ-ერთზე. გესმით, ხო? Და მეტიც, რომ რა მოძრაობებსაც აკეთებს მე ვიოლინე, ან პიანისტი, ან დირიჟორი, ეს მოძრაობები ზუსტად არის სხეულებრივი გამოხატულება, ასე ვთქვა, თვითონ მუსიკალური ენის. იმიტომ რომ ეს გამოხატულება თუ ნოტებს არ შეეფერება, არ იკვრება მუსიკა, მაშინ რაღაც უბედურება გამოდის. გესმით, ხო? ესე იგი, ჩვენი სხეული არის რა? აბსოლუტური დინამიკური მედიტაცია, რომელიც უზარმაზარი სიზუსტით ასრულებს ის იმას, რაც დაწერილია ნოტებში, რაც ითქმის კომპოზიტორის მიერ. ანუ ჩვენი სხეული ხდება მუსიკა. ამ სიტყვის პირდაპირი აზრით. სხეული თუ არ გახდა მუსიკა, ჩვენი მოძრაობები თუ არ მოხდა, თუ არ გახდა დინამიკური მედიტაცია ტექსტის მუსიკალურის, მუსიკა ვერ შეიქმნება. ეხლა ის ხალხი, რომელიც დარბაშია და უსმენს, რითი ივსება? აი საინტერესოა, ხო? ივსება განწყობებით. არა, რომელზედაც მეტყველებს ჯერ ერთი კომპოზიტორი და მერე თვითონ ეს, ასე ვთქვათ, მუსიკოსები. არა, იმ განწყობებით იშლებიან. ეხლა ეს განწყობები რო გამოხვა იმ დარბაზიდან, არა, და ქუჩაში მიდიხარ და შეხვდი ადამიანს. საინტერესო, როგორ დაელაპარაკები ამ ადამიანს? რაზე დაელაპარაკები? ან შეხვდი საყვარელს კაფეში, მაგალითად, ხო? როგორი ტექსტი იქნება რა? რა ტიპის ურთიერთობა იქნება, ხო? გასაგებია, რომ ის განწყობები გაშლის თავის თავს. და მეტიც გაპოვნინებს, არა, გაპოვნინებს სხვა ადამიანს. არა, მის სიტყვებს მიაქცევ, არა, რაღაცა ყურადღებას, იმიტომ რომ მის სიტყვები გაიშლება შენში, არა, ბოლომდე. ხო? და ეს მას თვითონ მას დაეხმარება, რომ თავისთავად იპოვნოს, იმიტომ რომ ფსიქოთერაპევტი სარკეა ამავე დროს. ფსიქოთერაპევტი უნდა გაიშალოს პიროვნების ტექსტი, მათ შორის ის ტექსტი, რომელიც თვითონ კლიენტს არ ესმის თავისთავად. რა არის კლიენტი, რა არის შფოთვა? შფოთვა არის უნარობა მოусმინო საკუთარ ტექსტს და იპოვნო შენში სიტყვები. ეს სიტყვები სადღაც კი არის. ეს ნარატივი მუდმივად მიმდინარეობს, არა, მაგრამ ჩვენ არ გვესმის ამ სიტყვებს. ყრუები ვართ.
რა საკუთარი შინაგანი ტექსტი რჩება აღმქმელის გარეშე. Აი მაგარი ფსიქოლოგი ვინ არის რა, აი როჯერს მაგალითად ამას პირდაპირ ამბობდა, მე ხშირად ვუსმენ არა ხმოვან სიტყვებს, რომელსაც ახმოვანებს, არამედ სიჩუმეს ადამიანში. ესე იგი, მეტყველ სიჩუმეს. Რა არის ეს მეტყველი სიჩუმე? ეს არის არავერბალური, რომელიც იდიოტური სიტყვა, იმიტომ რომ ისიც ვერბალურია. Არა? Ანუ უყურეთ განწყობების ენას უსმენ, აი ძალიან მოკლედ რომ მოვჭრათ, ხო? Არა, არავერბალურ და ვერბალურ, ეს დეგენერატების ტერმინებია. არამედ განწყობების ენას უსმენ. ეს არის უზნაძის ტერმინი. გესმით, ხო? Და განწყობების ენას რომ მოусმინო, არა, ხშირად ვერბალური აპარატის დუმს ამ დროს. ხო? სხვაშო სიტყვებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და იმ სიტყვებს, რომელიც დეგენერატულია, თუ არ დაარქვი დეგენერატული, ისინი შეგჭამენ. აუცილებლად. ხო, ძალიან საშიშია სიტყვები. ჩვენ თუ დავიწყეთ ტლიკინი, ვერბალური, არავერბალური, ეს ვერბალური, არავერბალური შეგჭამს და ჩვენგან არაფერი არ დარჩება როგორ ფსიქოლოგებისაგან. ამის გარანტიას გაძლევთ. ძალიან ძნელია სტამპებისაგან თავის დაცვა. Ара, ჩვენ ვამაყობთ რაღაც სიტყვებით, არა, რომ ეს სპეციფიური ფსიქოლოგიური ტერმინებია და სიტყვებია და ამ სიტყვებს თუ დავაგროვებ და დავახვავებ, არა, მაშინ მე ვარ პროფესიონალი, არა? Ара, ბატონო. სიტყვებს ძალიან დიდი სიფრთხილე ჭირდება, არა, და უნდა გაგება, რას ნიშნავს ეს სიტყვები. ამიტომ ხშირად სიტყვები გვატყუებენ და ასე ვთქვა, ძალიან სერიოზულ შეცდომაში შევყავართ. ხო? გასაგებია, ხო, განწყობების ენა, ძალიან საინტერესო რაღაცა, რომელიც დაკავშირებულია მთლიანობასთან. ეხლა უზნაძესთან განწყობა რა არის? მთლიან პიროვნული, ანუ გესტალტზე გავდივართ, ხო? რაღაც. ეს არ არის შემთხვევითი, იმიტომ რომ ვუმთან ლაბორატორიაში, არა, იქ უამრავი ხალხი გაიცნო უზნაძე, ვინც მერე მაგარი გესტალტისტები გახდნენ. ამიტომ გესტალტის იდეოლოგია სულ არ არის უცხო უზნაძისთვის, ხო? და ამიტომ როისა ის რომ ამბობს, რომ მთლიან პიროვნული მოდუსია განწყობა, ის გულისხმობს ზუსტად გესტალტს. ხო? ეხლა რატოა ესეთი მნიშვნელოვანი ეს მთლიან პიროვნული განწყობა, ხო? ხორა რაღაცა და აზრი გამიწყდა. რას ვამბობდით? ეგრე რატომ მოვიტანე ახლა ფლიან პიროვნული განწყობა? ხო, ну каргит. დავაფიქსიროთ უბრალოდ, რომ განწყობა არის ფლიან პიროვნული მდგომარეობა. ამიტომ ესე იგი ის არ არის რაღაცის ესე იგი გამომხატველი, არამედ პირველ რიგში ეს რაღაცა, რასაც გამოხატავს განწყობა, ვარ მე თვითონ. ხო, ანუ უყურეთ, რას ნიშნავს ტრიანპიონული განწყობა, რომ განწყობის ასე ვთქვათ, როცა მე მაქვს განწყობა, არა, მე ყოველთვის ჩემ საკუთარ მთლიან მდგომარეობებს ვშლი სამყაროში. და მეორე, რომ სიტყვა არის მთლიანი მდგომარეობა, გესტალტური. არა, და სიტყვებისგან შედგება განწყობა. განწყობა ენის მდგომარეობა. ნევროლოგია ენა და რეაგირებს მხოლოდ სიტყვებზე და არავითარ ფიზიკურ სტიმულებზე. ეს არის ისევ დეგენერატების მოგონებული, არა? არავითარი ფიზიკური სტიმული არ განაპირობებს რეაქციას ორგანიზმის. ორგანიზმის რეაქციას განაპირობებს მხოლოდ და მხოლოდ სიტყვა. გასაგებია, ხო? ცოცხალი ორგანიზმი არის ძალიან საინტერესო მანქანა, ეს არის ლინგვისტური მანქანა, რომელიც რეაგირებს მხოლოდ სიტყვებზე, ცხოვრობს მხოლოდ სიტყვების შიგნით, არა, და სამყაროში შლის სიტყვებს. ეს არის დანიშნულება სიცოცხლის. ოღონდ ამ სიტყვებში არ უნდა დაგვაუწყოს მთავარი, არა, დაიყოს.
ანუ სიტყვები, რომელშიც ყოფიერება არ არის მკვდარია. დავიწყოთ მოდით სტატიკური მედიტაციით. ხო, ანუ მე შემოგთავაზებთ რაღაც ტექსტს, თქვენ უბრალოდ გაყევით. ეხლა უყურეთ ამ მედიტაციის მიზანი რა არის. მოგესალმებათ, მედიტაციები არის თერაპიული ხასიათის. ხო? რას ნიშნავს, რომ მედიტაცია ენა, მეტი არაფერი, კომუნიკაცია, ოღონდ კომუნიკაცია, რომელსაც აქვს ფესვები გადგმული პიროვნებაში, ხო, ან სრულფასოვანი ენა, მეტი არაფერი არის მედიტაცია, ხო? ამიტომ მაგალითად ხელოვნება მთლიანად მედიტაციურია. ხო, რატომ? იმიტომ რომ ხელოვნება არის არა შინაარსობრივი ენა, არამედ განწყობების, გრძნობების, არა ენა. Да, а всё так вот, а митом витквит, что исшлис, ара, ай, ганцобებს და ემოციებს და ასე ვთქვათ, ай, ჩვენში ნაგან, ასე ვთქვათ, სამყაროში, ара, амитом ам ენით ხდება თერაპია. Мара ам ეხლა ам медитацияში თერაპიული ამოცანა კი არა გვაქვს, არამედ თვითონ ვიგრძნოთ რა არის медитация. ხო, ანუ სიტყვები როგორ შეიძლება გაიშალოს, ხო, ჩვენ ჯერ შინაგან, ასე ვთქვათ, რეპრეზენტაციულ სამყაროში, მერე სხეულში, ჩვენივე სხეულში, ამას ქვია ასოცირებული მდგომარეობები, იმიტომ რომ მედიტაციის დროს თუ არ გამოიყენე ასოცირებული მდგომარეობა, შენ ასე ვთქვათ, სხეული მიღმა დაგრჩება მედიტაციის და სხეული თუ მიღმა დაგრჩა, განწყობაზე ვაპარაკი ზედმეტია, იმიტომ რომ სხეული უნდა აეწყო ზუსტად. ხო? და აქედან გამომდინარე, ესე იგი, აი ასოციაცია, დისოციაციის ან მნიშვნელოვანი ხერხი მედიტაციის დროს, არა, მე შეიძლება ვთქვა, რომ ეს წამყვანი ხერხები. ხო, ხო, ჩვენ სპეციალურად გავდივართ ასოციაცია, დისოციაციის ხელოვნებას. არა, ძალიან სკრუპულოზურად და ისე, მაგრამ ნუ ახლა ამის დრო არ გვაქვს, უბრალოდ ესე იგი ფიქრეთ იმაზე, რომ გავაცნობიეროთ უბრალოდ მედიტაციის დროს როგორ მუშაობს ენა მედიტაციურ განზომილებაში, მედიტაციურ წრეში. ხო, თვალებს ხუჭავთ იმიტომ, რომ მედიტაცია არის აუდიალური, ამ შემთხვევაში აუდიალური გზა. Ты кайხსენეთ აი ეს მეტაფორა ფანჯრის. ხო, რომ ფანჯარა როდესაც გავთ გევარ ფანჯარასთან და ესეთ მედიტაციური განწყობით არა ვიყურები გარეთ, ფაქტიურად ხედავ საკუთარ თავს. ვგრძნობ საკუთარ თავს. ვშლი საკუთარ თავს აი იმ სივრცეში, რომელიც არის ამ შემთხვევაში ეთოსი, ანუ შინაგანი განზომილების გაშლა. არა, აი იმ ქუჩაზე, არა, აი იმ პეიზაჟზე, რომელიც მოსჩანს ფანჯრიდან. ანუ ფანჯარას ორი ორმხრივი მზერა აქვს, არა, ერთი შიგნიდან გარეთ და მეორე გარედან შიგნით. ასევე მე შეიძლება დაუგდო ყური ბგერებს. არა, აი გავაღო, ასე ვთქვათ, ბგერადი სარკმელი და დაუწყო მოსმენა აი ამ ოთახში რა ბგერები ისმის. ამ წუთში დაუგდეთ ყური ხმებს, რომელიც ისმის ამ ოთახში. რაღაცა ხმები შლიან თავის თავს ამ ოთახში, აი ქუჩიდან შემოდის ხმები. თვითონ აქ არის ხმების წყარო. ეხლა თვითონ იცით რა, ამ ოთახს რომ უსმინოთ, აღმოვაჩენთ რომ აქ არის სიჩუმე. აი ქუჩაში თითქოს სიჩუმე არ არის, მაგრამ ამ ოთახში არის ადგილები, სადაც არავითარი ხმა არ წარმოიქმნება, ჩუმი ადგილები. აი ახლა მოусმინეთ ამ ოთახში, მიუხედავად იმისა, რომ ხმებით სავსეა, ხო, მაგრამ არის სიჩუმეც. აი ვეცადოთ მოусმინოთ სიჩუმეს ამ ოთახში. მოვძებნოთ სიჩუმეს სხვა ხმების გვერდით და წარმოვიდგინოთ, რომ ეს ხმები, რომელიც აქ ისმის, არის
ფთებზები და აი სიჩუმე ის სივრცე რომელშიც ეს ხმები ისმის არა არის რაღაცა ოკეანე უყურეთ ანუ თვითონ ოკეანე ჩუმია და ხმები მასში არის რაღაცა თევზები აი ძლიერი უხეში ხმები დიდი თევზებია და ესეთი ჩუმი ხმები პატარა თევზებია ეს თევზები შემოდიან არა გაწუხდებიან სადღაც მე მიცურავენ იკარგებიან ოკეანე რჩება ოკეანე არის ის ადგილი რომელიც არის საჭირო რომ ხმები შემოვიდნენ შემოცურდნენ და მოცურდნენ ჩვენამდე ეხლა მოდით სადო თვითონ ოკეანეში ჩაღრმავებას ხო აი ესე იგი აი ჩავიდეთ ფსკერზე რაც უფრო ღრმად ჩავდივართ მით უფრო ესე იგი სიმშვიდეა სიჩუმეა აი ზემოთ არის შტორმი შეიძლება არა ქარი ქარიშხალი რაღაცა დიდი ტალღები მაგრამ აი ქვემოთ ოკეანის ფსკერზე არის სრული სტილი ხო სიჩუმე სიმშვიდე ჰარმონია აი ხა მოდი წარმოვიდგინოთ რომ მართლაც პანჯარაში ვიყურებით და ვხედავ ჩვენ თავს ამ პანჯარაში როგორ მიდის ქუჩაზე და წარმოვიდგინოთ რომ მართლაც ესე იგი გავყევით ჩვენ თავს აი მივდივარ ცარიელი ქუჩით თბილისში აი ეს გზა წაგვიყვანს და მიგვიყვანს რაღაცა ბილიკამდე თუ გზამდე რომელიც ქალაქიდან გაგვიყვანს ბუნებაში არა იქაც აი მარტო მიდიხარ სადღაც უკან შორს დარჩა ქალაქი და ეს გზა აუცილებლად სადღაც მიდის ამ მნიშვნელოვან ადგილას იმიტომ რომ მედიტაციური გზები ყოველთვის მიდიან სად მედიტარი, ანუ ცენტრისკენ, შენსკენ, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ადგილისკენ შენში. რა შეიძლება იყოს უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე სახლი, რომელშიც დაიბადე და გაიზარდე, ბავშვობის სახლი. ამიტომ მოდით, მივცეთ უფლება ამ გზას, რომ მიგვიყვანოს ბავშვობის სახლში. აი შეხედეთ, აგერ არის თქვენი სახლი. ეზოში ხართ. ხედავთ სახლს. აი კარგად დააკვირდით არა გარემოს ამ სახლის ფანჯრებს თქვათ არა გაიხსენეთ მისი სუნი არა შეხება აი შეიძლება კედლებს შეეხო კიდეც არა კარებს შეეხო აი მოდი შევიდეთ ახლა ამ სახლში მონახეთ ადგილი არა ოთახი რომელში ცხოვრობს პატარა ბავშვი შეიძლება გოგონა, შეიძლება ბიჭი, არა პატარა ბავშვი. ფრთხილა ძალიან შეარეთ კარი, რომ არ შეაშინოთ, იმიტომ რომ ეს თავი სამყაროშია, არა ალბათ დინამიკურ მედიტაციაში, ანუ თამაშობს. ხო, თავის თოჯინებით. ხო, თავი სამყაროშია. აი შეარეთ და უბრალოდ შეხედეთ, რას აკეთებს. ხო, თუ დაგინახა, მაშინ დააკვირდი, უნდა რომ შეხვიდე, თუ ესე იგი არ უნდა რომ ამ წუთში შეხვიდე. აი თუ მზაობა გამოხატარო, იცი რა, უნდა შენი გაცნობა და შენი ასე თუ შენთან ურთიერთობა, მაშინ შედი ოთახში ფრთხილად. არა, აი მიდი ამ ბავშვთან. ჩამოართვი მას ხელი, ან რაღაც ჩაეხუტე. ხო? ეცადე რომ ჩაერთო მის თამაში, ანუ გაიცნო თოჯინები, გაიცნო ის ნივთები, რომლის გარემოცვაში არის ეს ბავშვი ახლა ამ წუთში. ხო, აი იგრძენი სურნელი ამ ოთახის, ხო? მოდი ვთხოვოთ ამ პატარა ბავშვს, რომ გაგვაცნოს თავისი ოთახი, თავის სამყარო. მოდი ვეცადოთ, რომ შევიდეთ მის მედიტაციაში ბავშვის, ანუ იმ თამაშის სამყაროში, რომელშიც ახლა ის იმყოფება, ხო, ვეთამაშოთ. ვიგრძნოთ ამ თამაში მისი ბუნება, რა იშლება ამ თამაში ბავშვის,
რამხარე იშლება. Რა ფიქრები, რა ოცნებები, რა განწყობები იშლება ამ თამაში. Აი ახლა ამოცანა არის რა, რომ უბრალოდ კი არ ვითამაშოთ, არამედ ვიგრძნოთ ბავშვის მდგომარეობა ამ თამაში. გავიცნოთ ბავშვი ამ თამაშის საშუალებით. ამიტომ ის ნივთები, უბრალო ნივთები არ არის, ხო? არამედ არის მისი შინაგანი ფიქრების და განწყობების მომცველი. Მოდით ახლა შევთავაზოთ ამ ბავშვს პატარა მოგზაურობა, ხო? თუ რაღაც საინტერესო ექსკურსია, ხო, მოგზაურობა. Მოდით ასე დავარქვათ, მოგზაურობა შენ სამყაროში. ხო, სადაც შენ ცხოვრობ. Შენ ქალაქში, ხო, შენ სამსახურში, შენ ესე იგი სასწავლებელში, შენ მეგობრებთან, არა, ანუ ყურეთ რატომაც არ გავაცნოთ მას საკუთარი თავი. Არა, ის რომ მან კარგად გაგვიცნოს, იქნებ ნახოს, იგრძნოს ჩვენი სამყარო, შემოვიდეს ამ სამყაროში. აი მოდით, ესე იგი, დავპატიჟოთ ეს ბავშვი ამ მოგზაურობაში და ვუთხრათ, რომ რაღაცები წამოიღოს, არა, თან საყვარელი ნივთები, რაც მას ჭირდება, ხო, აი საჭირო მისთვის ამ მოგზაურობაში რაღაცეები. აი შეხედეთ რეებს, ჩაალაგებს ჩანთაში. აი როცა მზად იქნება, არა, მოკიდეთ ხელი და გამოიყვანეთ ამ სახლიდან გზაზე და მოდით ამ გზამ მიგვიყვანოს აი იმ სამყაროში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ეხლა აქ რა არის ცით მნიშვნელოვანი, რომ ამ გზას ეს ბავშვი ჯერ არ იცნობს. ამიტომ თუ რამე ამ გზაზე არა არის ან უხერხული, ან ტკივნეული, ან ის რაც არ გინდა, რომ ბავშვს აჩვენო, მაშინ ჩვენ უნდა დავიცვათ ბავშვი აი ამისაგან, ხო? აჩვენეთ მხოლოდ ის, რაც არის მართლა საინტერესო, არა შენეული, ის რაც შენ გიყვარს, რაც მოგწონს, რაც გაინტერესებს. აჩვენე სამყაროს მხოლოდ ის ნაწილი, რომელიც მისთვის არის საინტერესო, მნიშვნელოვანი და არ არის შემაშინებელი, არ არის დამდგომელი, იმიტომ რომ ის ჯერ ამისთვის მზად არ არის, პატარა. ხო, აჩვენე სამყარო მთელი მისი სილამაზით, მთელი მისი სიღრმით. ხო, აჩვენე იმ განცდებით, არა, იმ ასე ვთქვათ, შენთვის მნიშვნელოვანი მხარეებით, რომლის გარეშეც შენთვის ცხოვრებას აზრი არც აქვს. აი ეს აჩვენე. შენი სინამდვილე, ყოფიერება, სილამაზე, ძალა, თავისუფლება, ენერგია. და გააცანი შენი მეგობრები, ნათესავები, იმიტომ რომ ეს ხალხი რაღაცნაირად ამ ბავშვთან დაკავშირებულია ყველა. არა, ყურეთ, მისთვის უცნაური იქნება ამ მანქანების დანახვა, ქუჩაში გავლა. არა, აი ადამიანებს როგორ აცვიათ ამის დანახვა, იმიტომ რომ ეს რაღაც სხვა სამყაროდან არის, არა, მაგრამ დიახ, აი ამ სამყაროს შემოიყვანეთ ბავშვი. შემოიყვანე შენ სახლში. აჩვენე ყველაზე საყვარელი შენი ნივთები. არა, აი უთხარი ყველაზე საკრალური შენი სიტყვები, რომელსაც არავის არ ეტყვის სხვას. აი აჩვენე ქალაქში ყველაზე საყვარელი ადგილები შენთვის. და დააკვირდი მის რეაქციას. აი როგორ, რა თვალებით უყურებს სამყაროს, ხო? როგორ გრძნობს ამ სამყაროს? აი როგორ მოყვება შენ და ერთი ნაბიჯით არ უნდა რომ დაგცილდეს, ხო? რო სულ ხელი უნდა რომ მოკიდო და წაიყვანო, ხო? იმდენად უცხო არის ეს. მაგრამ ეცადე რომ ბავშვმა იგრძნო შენი სამყარო. ახლა მოდი ისევ გავიდეთ იმ ჯადოსნურ გზაზე, ამ შენი სამყაროდან, რომელსაც ახლა ცხოვრობ ბავშვთან ერთად და წავიდეთ
ჯერ აი წარსულისკენ არა იმ სახლისკენ რომელშიც ეს ბავშვი ცხოვრობს და აგერე სახლი მაგრამ მოდით უფრო შორს წავიდეთ მოდით წავიდეთ ამ გზით არა სადღაც აი იმ ადგილას სადაც ყველაფერი იწყება აი ოთახი ქალი მშობიარობს იბადება პატარა არსება მასთან ერთად იწყება სამყარო ხო აი უთხარით ამ ბავშვს რომ კეთილი იყოს მისი შემოსვლა ჩვენ სამყაროში რომ მას ჰქონდეს ბედნიერი ცხოვრება რომ ის იყოს თვით რეალიზებული ადამიანი ამ ცხოვრებაში ბედნიერი, ძლიერი, რეალიზებული, თავისუფალი პიროვნება, რომლისთვისაც ეს ქვეყანა, ეს სამყარო იქნება ძალიან საინტერესო რესურსებით სავსე სივრცე. აი ზის პატარა გოგონა, შენ და ის ადამიანი, რომელიც მოვიდა საიდანღაც მომავლიდან. აი თქვენ ხართ ერთნი. აი იგრძენი ეს ერთობა, მთლიანობა. დროების და სივრცეების შეხვედრა და შესაძლებლობა და უნარი, რომ გაერთიანო დროები და სივრცეები. ეხლა ეს შეხვედრა დიდი ხანი ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ საქმეები აქვს თავის სამყაროში ამ ადამიანს, რომელიც ბრუნდება თავის მომავალში, მაგრამ ყოველთვის არის ეს შესაძლებლობა მასთან შეხვედრის. არა რაღაც აი ამ საოცარ უნიკალურ ადგილას, ხო, რომელიც არის ძალიან ლამაზი, არა სიმბოლური, რომელიც არის ეთოსი. იმიტომ რომ ამ ადგილას ყველაფერი მეტყველებს, ყველაფერი სავსეა სიტყვებით, მთლიანობით. ენერგიით და ეს ადგილი ყოველთვის არსებობს იმისთვის, რომ ჩვენ ერთმანეთს შევხვდეთ იქ. ეხლა დაემშვიდობეთ ამ ადამიანს, რომელიც თავის მომავალში მიდის, ხელს გიქნევთ. პატარა ბავშვი უნდა მიიყვანოთ თავის სახლში. არა ეს გზა მიგიყვანს ბავშვობის სახლთან. აი შეიყვანეთ ის თავის ოთახში, მოეფერათ, დაემშვიდობეთ და უთხარით, რომ შენ არასოდეს არ დატოვებ მას. როცა მას გაუჭირდება მისი ცხოვრების მანძილზე, არა, შენ აუცილებლად აღმოჩნდები მის გვერდით. შენ ბევრი რამე გაგავლილი ის, რაც მას ჯერ არ გაუგო. ამიტომ შენ იცი როგორ დაეხმარო, როგორ გაუწიო, ასე ვთქვა, თანადგომა და როგორ მისცე შენი სიყვარული ამ ადამიანს, პატარა ბავშვს, მის ცხოვრებისეულ გზაზე. დაემშვიდობე, წამოდი, ესე იგი, აი ამ ბავშვობის სახლიდან და ამ ჯადოსნური გზით დაუბრუნდეთ ქალაქში. შემოვიდეთ ამ ოთახში. დაუბრუნდეთ ჩვენ თავს და გავახევოთ თვალები. საუბედუროთ ვერ მოვასწრებ, რომ აგიხსნათ რა არის ტოტის მოდელი. ისე აი ძალიან მოკლედ რო გითხრა, ტოტის მოდელი არის სენსორული რეპრეზენტირებადაციის სისტემის ნაწილი, რომელიც აგრეთვე დაკავშირებულია სხეულთან და მოქმედებასთან. ხო, ეს არის ინტეგრირებული, ასე ვთქვათ, აი ენის სტრუქტურაში. რატო მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ის მედიტაცია, რაც გავაკეთეთ, ტოტის მოდელის მედიტაციაა. ანუ ამ მედიტაციაში ჩვენ ათყო მდგომარეობა გამოვიყენეთ, არა სასურველი მდგომარეობა გამოვიყენეთ,
გამოვიყენეთ ასე ვთქვათ აი მთელი ეს მოდელი მთელი თავის სიღრმით და სიგანით არა ანუ ეს არის NLP-ს მედიტაცია რომელიც მოიცავს ძალიან ბევრ ელემენტს NLP-ს ო თავის თავში ეხლა მეორე მედიტაცია რომელიც მინდა შემოგთავაზოთ არის დინამიკური ხასიათის მედიტაცია ეხლა აქ შეიძლება ძალიან ბევრი რამე გავაკეთოთ მაგალითად ლოგიკური დონეები ყველაზე კარგი იქნებოდა მაგრამ საუბედუროთ არც დრო გვაქვს და მანამდე უნდა აღიხსნათ რა არის ლოგიკური დონეები არა და გაგვიჭირდება ეხლა ამის გაკეთება ამიტომ უბრალოდ გაგახსენებთ ის რაც წინა ხუთშაბათს თქვით და გავაკეთოთ აი ეს მედიტაცია ჩვენი გამოცდილება შეიძლება რაღაც ასეთი დიადებისგან, რომელიც შეიძლება დიადებზე დავთვალოთ. აი ესეთი დიადა მენტალობას ხედავთ. ანუ ჩვენი ფიქრები გაშლილი რეპრეზენტირებულ სისტემაში, ხო? როგორც სცენაზე, უკვე ვთქვით, ხო? დაკავშირებული არის სხეულთან და ასე ვთქვა, თავის განწყობებს შლის სხეულში. ეხლა ასეთი დიადები არა ესე ძალიან მარტივად რო თქვა შეიძლება იყოს პრობლემური მაგალითად პრობლემური დიადა არის აი როგორი ის გამოცდილება ჩვენ ცხოვრებაში არა რომელიც უკავშირდება ფრუსტრაციას ანუ მიზანს ვერ მივახცი ხო რაღაცა სასურველი მდგომარეობა მქონდა არა მისაღწევი და ვერაფრით ვერ მოახერხე ამის გაკეთება ხო? ამიტომ დამრჩა რა, ფრუსტრაციის მდგომარეობა, არა რაღაცა ძალიან ცუდი შეგრძნებები, არა არარეალიზებულობის, ხო? რაღაცა სისუსტის, ხო? რა რაღაცა ასე ვთქვა თუ რაღაც განცდები, რომელიც დაკავშირებული არის შეუმდგარობასთან, ხო? მარტოობასთან, ხშირად და ასე შემდეგ. ანუ ასეთი პრობლემური დიადა შეიძლება წარმოდგენებისაგან, სიტყვებისაგან, ამ წარმოდგენათა ორგანიზაციის სისტემისაგან, რომელიც პრობლემურია და პრობლემური სხეულისაგან. რა არის პრობლემური სხეული? როგორ ვსუნთქავ? აი როგორ დგავარ ამ წუთში? თუ დავდივარ, როგორ დავდივარ? როდესაც ჩვენ პრობლემური დიადა გვაქვს აქტუალიზებული, ხო? მაშინ დადის შიში, დადის მარტოობა. დადის ფრუსტრირებული პიროვნება, ხო? დადის აგრესია, იმიტომ რომ აგრესია მაქვს ყოველთვის, როცა ვარ სუსტი. ხო? აგრესია მაქვს ყოველთვის, როდესაც შინაგანი ფარული მხარე ჩემი არის დაჭრილი. აგრესია მაქვს ყოველთვის, როდესაც ბავშვი რომელიც მოუძებნეთ, ხო, ჩვენში არის დაჭრილი ბავშვი, ტრავმირებული. ჩემი აგრესია ყოველთვის მას იცავს. ხო? და მე ვცდილობ, რომ აი ეს რაღაც შინაგანი ფაქიზი სამყარო ჩემი იყოს დაცული. ამიტომ ხდები ძალიან აგრესიული ხშირად. ხო? აგრესია დაცვის მექანიზმია, რომელიც იცავს შინაგან სამყაროს ტრავმისგან. ყოველთვის გამონაკლისის გარეშე. ხო? მაგრამ საქმე ის არის, რომ როცა მაქვს აგრესია, ეს შინაგანი სამყარო დაცული არ არის. ამიტომ ტრავმა სახეზეა. ხო? და საჭირო არის გარკვეული ჩარევა იმისთვის, რომ აგრესიის წყარო, ანუ ტკივილი მოიცეს. შინაგან სულიერი ტკივილი. ხო? აი უყურეთ, როგორ სუნთქავს ადამიანი ამ დროს, როგორ დადის, ხო? როგორ, ასე ვთქვათ, როგორია მისი კუნთების ტონუსი? ხო, დაძაბულია, რელაქსირებულია, ხო? როგორი არის ხერხემალი ამ დროს, ხო? როგორია თავის მდგომარეობა, აწეულია, დაწეულია, ხო? ესე იგი, ჩაკეტილია ადამიანი, ხო? მისი გარეგნობა, ფიზიოლოგია მშვენივრად გამოხატავს და მეტყველებს რაზე? ამ პრობლემას. ეხლა ჩვენ შეიძლება ვიპოვნოთ რაღაც ძალიან დიდი რესურსული დიადა, არა? შინაგან სამყაროში. ხო? აი რაღაცა მეორე დიადა, რომელიც არის რესურსული. ხო? ესე იგი, ეს არის რაღაცა ფიქრები ჩემი, განწყობები, ემოციები, არა რაღაცა ასე ვთქვათ, ხატები, დინამიკური, მოძრავი, არა ძლიერი, არა რაღაც რაც მე მშვენივრად მახსოვს, რისი გამოცდილება მაქვს,
და შესაბამისი სხეულებრივი ტონუს, ხო, ფიზიოლოგიური მდგომარეობა, რესურსული სუნთქვა, რესურსული სიარული, არა ძლიერი თავისუფალი, ასე ვთქვათ, მიხრა მოხრა, ესთეტიკა, სილამაზე, არა თავისუფლების განცდა და სხეული აჩვენებს რომ ასეთია, ხო, რომ აი დადის რა, დადის რაღაცა შემდგარი პიროვნება, დადის ესე იგი რეალიზაციის ხარისხი, არა, აი დადის რა, უყურეთ, აი ადამიანს რო შეხედავ ქუჩაში, ბედნიერი, ძლიერი, თავისუფალი პიროვნება. აი ეს მისი შინაგანი მდგომარეობა გამოიხატება სიარულში. ეხლა რაში მდგომარეობს თერაპია? უყურეთ, ადამიანს თურმე აქვს ასეთი უცნაური უნარი, რომ აი ეს პრობლემური სხეული, ესე იგი ჯერ უნდა ვიპოვნო რა, პრობლემური დია და პრობლემური გამოცდილება, რა, ვიფიქრო პრობლემაზე, რომელიც დღემდე არ არის გადაჭრილი, არა, ვიგრძნო ეს პრობლემა, როგორ არის ინტეგრირება გულით ჩემ სხეულში, ხო? მეორე, ესე იგი თერაპიული სეანსის მეორე ნაბიჯი არის რა, ვიპოვნო რესურსული დია და, არა, შევიდე რესურსულ გამოცდილებაში, ასოცირება მოვახდინო მასთან და რა, ვიგრძნო როგორ არის ინტეგრირებული ეს რესურსი ჩემ სხეულში. ხო? შემდეგ კეთება ფოკუსი. ხო, ესე იგი ფოკუსი რაში მდგომარეობს? ჩვენ ვიღებთ რესურსულ სხეულს. არა? ამას ასე ვთქვათ, ვინარჩუნებთ აქ და ფიქრობთ პრობლემას. ესე იგი, უყურეთ, ჩვენ ვცდილობთ პრობლემური მენტალობა შევინახოთ. ანუ ის ფიქრები, ხო, ის ასე ვთქვათ ხატები, რომელიც ძალიან პრობლემურია, მაგრამ ვისუნთქოთ და ვიაროთ აი ამ მოდელით. ეხლა ამ მოდელით უყურე, ეს ჩემივე გამოცდილება, ეს არ არის საიდანღაც მოტანილი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? არამედ არის პირადად ჩემი გამოცდილება, რესურსული. ამიტომ ესე იგი უყურეთ, ჩემთვის კარგად ნაცნობია. და მე თუ მოვახერხე, რომ ესე იგი ვიფიქრო, ანუ მენტალობა შევინარჩუნო პრობლემური და სხეული გავაჩერო, არა, რესურსული, მაშინ მე მივიღებ კოგნიტურ დისონანსს. არა, ცნობილია, რომ კოგნიტური დისონანსი და ამ შემთხვევაში არა მარტო კოგნიტურია, არამედ ფსიქოსომატური დისონანსია. ხო, ეს დისონანსები მისრაფვის რისკენ, რომ ეს კონფლიქტი მოიხსნას. ხო? ამ უნდა მოიხსნას, ვიმეორებ, ისე რომ პრობლემა აღდგეს, პრობლემური დია და ამ უნდა მოიხსნას ისე რომ ესე იგი რესურსი აქედან შევიდეს მენტალობაში. მაშინ რა ხდება, უყურეთ, მე კი არ ვივიწყე პრობლემას. მე დამოკიდებულებას ვცვლი მის მიმართ. და ეს დამოკიდებულების შეცვლა არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ ეს პრობლემა მოიხსნას. იმიტომ რომ სწორედ არაადეკვატური დამოკიდებულება მისადმი, არა, არის ის პირობა, რომლის გამოც პრობლემა არსებობს. ხო? რა, ეხლა უყურეთ, არის მეორე ხერხი. ეხლა თუ როჯერსიანელები ვართ, როგორ მუშაობთ პრობლემურ დიადაზე აქედან? ესე იგი ვცვლით, არა, გარკვეული რესურსი შეგვაქვს პრობლემურ წარმოდგენებში, არა, სენსორულ სისტემაში. როჯერსი აკეთებს ამას ემპათიით, არა, ვცვლით აქ დამოკიდებულებას პრობლემის მიმართ და რა, ვიღებთ ცვლილებას, ესე იგი სომატიკაში. თუ არის ღრმაწასული ნევროზი სომატიზებული, არა, ეს პროცედურა გვეხმარება იმაში, რომ ადამიანმა, ასე ვთქვათ, განკურნების გზაზე დადგეს. ხო? ანუ ხო ხედავთ, როგორ მიუდგები ამ, ესე იგი, აი ამ დიადას, არა, ისეთი ფსიქოთერაპია არის. მაგრამ თვითონ დიადა არის უნივერსალური გამოხატულება ჩვენი, ასე ვთქვათ, დგომარეობის. ხო, გესტაქტია და აი ესე იგი ფსიქოთერაპიები და ფსიქოლოგიური ზემოქმედება შეიძლება, არა, აი იმის და მიხედვით ინფორმებად წარმოვადგინოთ, როგორიც არის ზემოქმედება ამ დიადაზე. ეხლა დღეს რასაც გავაკეთებთ, ეს არის ფიზიოლოგიური რესურსის შეტანა,
საიდან აქედან. ხო? ეხლა ბევრი რო არ მივაპარაკო, ჯობია გაჩვენოთ. ვის უნდა გამოვიდეს? გამოდი. ეცადე რომ შეხვიდე ამ პრობლემაში. გაიხსენო ისე. ამ პრობლემას რო იხსენებ, რას ხედავ? როგორ გამოიყურება ეს პრობლემა ვიზუალურად? რას გრძნობ, როდესაც პრობლემაზე ვფიქრობ? როგორი არის გარემო ამ პრობლემის? ეხლა ნუ შეუშლი ხელს უყურე, მიეცი საშუალება ამ პრობლემას, რომ შენ სხეულში შევიდეს და შენ იგრძენი შენი სხეულით ეს პრობლემა. იგრძენი კუნთებით, იგრძენი სუნთქვით, იგრძენი, ასე ვთქვათ, აი კუნთების მდგომარეობით, ტონუსით, არა, ესე იგი, დაე შენმა სხეულმა იგრძნოს ის, რასაც ფიქრობ ამ ძუჩში. ხო? ეხლა ადეკი ამ პრობლემასთან ერთად. მიეცი საშუალებას მას შენთან ერთად იმოძრაოს. ეს ეთოსია. იმიტომ რომ შენ ეხლა ხარ სიმბოლურ სივრცეში და შენ გადაადგილდები იმ განწყობასთან ერთად, რა რომელიც შენ გაქვს, როცა ფიქრობ პრობლემას. ხო, ამიტომ მოდი აი ჩართე პრობლემა და გადაადგილდი მასთან ერთად. ანუ ეს არის პრობლემური სიარული. ხო? როგორ დადის შენი ფიქრი პრობლემური? ხო, არა, შეგიძლია ასე ვთქვა, გვაჩვენე. ნუ გაუძალიანდები, პირიქით შეუშვი ის მთლიანად ჩვენს პრობლემა. აი შეიძლება მოპრიალდე, იმოვნე ეს პრობლემა, ეს არ არის ადვილი. ხო? ანუ მიეცი საშუალება პრობლემამ იაროს შენთან ერთად. ხო? იპოვნე აი ეს მიხრა მოხრა სტილი, არა, მიეცი მას საშუალება ბოლომდე დაგეუფლოს. ხო? კარგი, ახლა ძალიან ღრმად ნუ შევიყვანთ. ხო? ეხლა აი აგერა ვართ, დაივიწყე ეს პრობლემა. ხო, ჩამოიბერტყე. ეხლა ის მეორე სკამი არის რა, რესურსული სკამ. ხო? ეხლა შენ ყოჩარი გოგო ხარ, ამიტომ შეგიძლია კარგად იფიქრო და გაიხსენო შენი გამოცდილების სხვადასხვა ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ადამიანს, მეთუმეტე შენი ასაკი. ამიტომ ჯდები. ხო, აი ეს არის რესურსული სკამი, ანუ სკამი რესურსული მედიტაციისთვის. ხო? ეთყოდა რომ რესურსული მედიტაცია. ხო. აი ეხლა იფიქრე იმაზე, რაც ძალიან მოგწონს, გიხარია, რაც გაძლიერებს, რაც ხდის უფრო ბედნიერს, არა, თვით რეალიზებს. ხო? იფიქრე, აი დაინახე ეს სამყარო ვიზუალურად, იგრძე შენი სხეული. არის, როცა იქნება მზად, შეგიძლია ადგე და აი მისე მას უფლებში საშუალება რომ შენთან ერთად იაროს. ხო, გაიარე და ამ სიარულში ნელ-ნელა მეტად და მეტად შეუშვი ის რესურსი. აი იპოვნე ძალიან რესურსული სიარული, ხო? აი დაე რესურსმა იაროს შენში. ო, აი ამ. ეხლა ამ დროს, უბრალოდ იმისათვის, თუ რამე ასიმეტრია შენიშნავ, არა მაგალითად ერთი მხარე ცოტა მაღლა არის, მეორე დაბლა არის, ეს ნიშნავს იმას, რომ არ არის ნაპოვნი სერჟენ, რა ქვია, აი ხერხემალი, ღერძი, ხო? და შეუძლებელია იყოს რესურსი და არ იყოს ღერძი. ხო, იქ სიმეტრია თუ დარღვეულია, უნდა შეასწროთ. არა, შეიძლება აჩვენო ადამიანი რა, აბა გაიარე კიდე, აი დააკვირდით, ხო, რესურსულად დადიხარ, დააკვირდით, ხომ არ არის სიმეტრია დარღვეული. ხომ არ არის რაღაცა აი ხელის მოძრაობაში რაღაცა პრობლემა, არა?
ხელები გაჩამოკიდებული თოკები. აი ეცადე ხელები ჩართო რესურსში, შეუშვი რესურსი ხელებში, იგრძნონ აი ხელებმა რომ ისინიც მონაწილეობენ. ხო? აი, ეხლა უკეთეს. ხო. არის, ხო? ეხლა ეს კამი არ გვინდა, ცუდი კამია. ის კამი მოვიტანოთ აქ. ეხლა ეს არის რესურსული სკამი, მაგრამ ადგილი არის პრობლემა. ხო? ეხლა დაჯექი. გასწორდი. ის უნდა ძლიერად, აი როგორ უნდაავდი, როცა რესურსზე ფიქრობდი. ხო? მაგრამ მოდი აი ამ დროს, როცა შეხარ ძლიერი, თავისუფალი, არა, ხარ სავსე, რაღა დადებითი განწყობებით. ამიტომ ხარ ძალიან მობილიზებული იმისთვის, რომ სწორედ პრობლემა მოხსნა. არა, რა გვინდა კარგი ხასიათი და დიდი რესურსი? არა, იმისთვის, რომ პრობლემები შევეჭიდოთ და ეფექტურად ვიმოქმედოთ. ხო? ამიტომ ეხლა უყურე. აი ამ მდგომარეობაში მოდი იფიქრე პრობლემაზე. ხო? წამოვიდა, მაგრამ შეინარჩუნე რესურსული სხეული და განწყობა. ხო, ეხლა ატექი. იარე პრობლემასთან ერთად, მაგრამ სხეული იყოს რესურსული. არ დაუთმო სხეული პრობლემას. ხო, იფიქრე პრობლემაზე მთელი სიღრმით. არა, სრული ლოკალიზაცია პრობლემაზე, მაგრამ არ დაუთმო სხეული. ის უნდა ღრმად, არა, იარე თავისუფლად, როგორც დედოფალი დადის. ამას ქვია მედიდური დედოფლური სიარული. ხო, მეფე არასოდეს არ აძლევს უფლებას დაჭმორებულმა იაროს. ხო, ძლიერი მეფური სიარული, იფიქრე პრობლემაზე. პრობლემაზე რო ეწრა ფიქს, თავი მოდის ქვევით, გაჩერეს თავი ზევით. მეფე ესე არ დადის. დედოფალი, დიდი. აჰა. აი წარმატების ხარისხი ჩანს პირდაპირ სიარულში. თუ სიარულში შევიდა პრობლემა, არა, ესე იგი წარმატებასთან არ აკავშირებს. ხო? უფრო ძლიერი სიარული, უფრო მედიდური, აი ასე. ფიქრო პრობლემაზე, ფიქრო პრობლემაზე, მხოლოდ პრობლემაზე. კარგი, ახლა უყურე, აქ არის დიდი ეკრანი, რომელზე და ჩემი პრობლემა გამოსახული, აი აქ არის შუშა, დიდი სარკე და აი აქ ჩანს შენი პრობლემა. აი დაინახე, შენი თავი ჩანს და პრობლემა. ახლა შენ რესურსული სიარულით უნდა გაარღვიო აი ეს ბარიერი და ასე ვთქვა, დაამსხვრიო სარკე. ხო, მოემზადე ცოტა შორიდან. აი აქ არის. ხო? თავი აწიე, ის უნდა იფიქრე პრობლემაზე და იფიქრე იმაზე, რომ ამ პრობლემას შენ აუცილებლად ესე იგი გადაწყვეტ და აუცილებლად მიაღწევ იმ მიზანს, რომელიც გაქვს დასახული. წავიდე. კარგი. ეხლა მოდი ვკითხოთ, აი რა შეგრძნებები გაქვთ და აი შინაგანად როგორ იმუშავე. შეძელი არა, რამე პრობლემები ქონდა სიმთულეები თუ გადალახე. ხო, მარტივად გამომივიდა თქვა სიმფონია. ხო. აა შეგრძნები მოგეხა ძალიან კარგი, თავისუფლად გრძნობ თავს. ენერგიით ჩავსე. პრობლემაზე რო ფიქრობდი, რამე ხო არ დაინახე ისეთი, რომელიც გაგიადვილებს ამ პრობლემასთან მუშაობას? კი, ფიქრობდი მაგაზე. ესე იგი, უყურეთ, როცა სხეული რესურსულია და დამოკიდებულება და განწყობა პრობლემისადმი იცვლება. არა, ჩვენ ხედავთ პრობლემაში ძალიან ბევრ რაღაცა მომენტს, რასაც მანამდე ვერ ხედავდით. ანუ არეალი ცნობიერების იზრდება. ეს მეთქოს ძალიან ტიპიური.
ესე იგი თუ ჩვენ რესურსის ინტეგრირ ა ესე მოდიოდა ეს რესურსი ანუ გადაწყვეტილების მიღების მომენტში მოდიოდა ეს რესურსები ხო ბევრი ანუ დაინახე რაღაცა რესურსები რომელიც ასე ვთქვათ მოგცემ საშუალებას პრობლემას გაუმკლავდეს მოდიოდა გრძნობდიაში კარც ხელობებად რომ მოდიოდა და ეს მშლებული მოთხოვნილება მქონდა რომ გავშლილიყო ხო კარგი, ესე იგი, ეს არის მხოლოდ ერთი მხარე, რა, ფიზიოლოგიური რესურსთან მუშაობის. არის უამრავი ტექნიკები, მაგალითად, ძამნიშნონია სუნთქვასთან მუშაობა. არა, იმიტომ რომ სუნთქვა არის უაღრესად ესეთი ფაქიზი მექანიზმი განწყობების გამოხატვის და ცვლის. არა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ სუნთქვასთან, შეგვიძლია ესე სუნთქვას ავტომატურად სწვანაინდა. ხო, აბარა, ხო, იმიტომ რომ ეს უნივერსალური ამ შემთხვევაში. Да, ასე შემდეგ, ესე იგი, ну, а ეს იყო მაგალითი რა, ესეთი ეთოსში გავლა გამოვლის, ანუ დინამიკური მედიტაციის. Ну, კარგი, დრო აღარ არის.